კარგი, მოდი დავიწყოთ ლექცია იმითი, რომ გავიხსენოთ წინა ლექციის ბოლოს რა გავაკეთეთ. Ძალიან ესეთი საინტერესო და ცოტა უჩვეულო რამეს გადავაწყდით, შეიძლება ითქვას. Ერთი მხრივ ჩვენ დავსვით კითხვა, თუ როგორ გარდაიქმნებოდა ქრისტოფელის სიმბოლო კოორდინატთა ზოგადი ტრანსფორმაციის დროს. Და ვნახეთ, რომ ქრისტოფელის სიმბოლოს გარდაქმნის კანონი არის აი ასეთი, როგორც ის აღიწერება 16:3 განტოლებით, და ეს გარდაქმნის კანონი აშკარად არ არის მესამე რანგის შერეული ერთი ინდექსით კონტრავარიანტული და ორი ინდექსით კოვარიანტული ტენზორის გარდაქმნის კანონი. იმიტომ, რომ პირველი შესაკრები შეესაბამება ასეთი ტენზორის გარდაქმნის კანონს, მაგრამ გვაქვს მეორე შესაკრები, რომელიც შეიცავს უშტრიხო კოორდინატების მეორე წარმოებულებს შტრიხიანი კოორდინატებით, რომლებიც არის აი ესეთნაირად აჯამული. Და აშკარაა, რომ ეს გამოსახულება, ეს სიდიდეები ზოგად შემთხვევაში, მაშინ როდესაც კავშირი კოორდინატთა სისტემებს შორის არ მოიცემა წრფივი თანაფარდობებით, დიდი ალბათობით იქნება ნულისგან განსხვავებული შესაბამისად ამ შესაკრებების არსებობა და არღვევს ქრისტოფელის სიმბოლოს ტენზორულობას. Ანუ აღმოჩნდა საკმარისად ცუდი რამ, რომ სიდიდე, რომელიც პრინციპში ცენტრალურ როლს თამაშობს მთელ ჩვენ თეორიაში, სიდიდე, რომელიც კერძოდ ფიგურირებს გეოდეზიურ განტოლებაში, რომელიც აღწერს ნაწილაკის მოძრაობას გრავიტაციულ ველში, ეს სიდიდე არ არის ტენზორი, არ არის ტენზორი. Არადა ჩვენ ზოგადი კოვარიანტულობის პრინციპი, რომელიც ჩვენ გზამკვლევად იქცა, ხო, ფარდობიტობის ზოგად თეორიაში ერთ-ერთ მთავარ პრინციპად, რომელზეც გვინდა რომ ავაგოთ მთელი თეორია, ზოგადი კოვარიანტულობის პრინციპი გვეუბნება, რომ ყველა ფიზიკური კანონი უნდა ჩაიწეროს ტენზორული განტოლებების სახით. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენ განტოლებებში იყოს ტენზორული სიდიდეები. როგორ მოიქცეთ? თუ ერთი მხრივ ქრისტოფელის სიმბოლოები გვჭირდება და მეორე მხრივ ისინი არ არიან ტენზორები. ანუ ამან გააჩინა ერთი ესეთი მნიშვნელოვანი თითქოს და საეჭო ესეთი მომენტი ჩვენს თეორიაში, ხო? ამას დაემატა მეორე. ჩვენ ნახეთ, თუ როგორ გარდაიქმნებოდა კოორდინატთა ტრანსფორმაციისას ვექტორის წარმოებული. Კერძოდ, ავიღეთ კონტრავარიანტული ვექტორი, გავაწარმოეთ იგი შტრიხიან სისტემაში, დაუკავშირეთ ეს სიდიდე ანალოგიურ წარმოებულს უშტრიხო სისტემაში, აი ამას, და აქაც დავინახეთ ძალიან არასასიამოვნო ფაქტი. დავინახეთ, რომ არც ვექტორის წარმოებული არის ტენზორი, იმიტომ რომ აქაც ამ გარდაქმნის კანონშიც ფიგურირებს აი ესეთი მეორე წარმოებულები, რომლებიც შემდეგ არის უკვე აჯამული აი ესეთნაირად, აი აქ ეფსილონი აჯამის ინდექსია, როგორც ხედავ ამ გამოსახულებაში. ამდენად აქედანაც ცხადია თითქოს, რომ თუ საკოორდინატო გარდაქმნა არ არის წრფივი, ეს სიდიდეები იქნება ნულისგან განსხვავებული და შესაბამისად ვექტორის წარმოებული აღარ იქნება ტენზორი. ესე იგი, საქმე ძალიან ცუდად არის თითქოს, ხო? იმიტომ რომ წარმოებულები რო დაგჭირდება ფიზიკურ განტოლებებში აშკარაა. აშკარაა, რომ სადღაც აუცილებლად დაგჭირდება გეოდეზიური განტოლების ჩაწერა, რომელიც შეიცავს ქრისტოფელის სიმბოლოებს და ეს სიმბოლოები ასევე არ არის ტენზორები. ესე იგი, თითქოს მთელი ჩვენი ასე ვთქვათ ლოგიკური სტრუქტურა გვეშლება თვალწინ, იმიტომ რომ ერთი მხრივ გვინდა რომ განტოლებები იყოს ჩაწერილი ტენზორების ენაზე და ამ დროს ხედავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდეები, რომლებიც გვჭირდება ამ განტოლებებში, არ არიან ტენზორები. აი ეს სიძნელე ჩვენ ახლა დავინახავთ, რომ სინამდვილეში შეიძლება ამ სიძნელის გვერდის ავლა და ამის გაკეთება ხერხდება ძალიან საინტერესოდ, ძალიან ლამაზად ხერხდება გაწარმოების ცნების ისეთი განზოგადებით, რომელიც გრავიტაციული ველის არარსებობის შემთხვევაში გადადის ჩვეულებრივ წარმოებულში, ანუ არის სიდიდე, რომელიც ლოკალურად ლორენცულ თუ ლოკალურად ინერციულ სისტემაში გადავიდოდა ჩვეულებრივ წარმოებულში და შესაბამისად განტოლებაში ეს იქნებოდა სიდიდე, რომელიც
ფიგურირებს მაგალითად ფარდობის უთობის სპეციალური თეორიის ამათუიმ ფიზიკურ განტოლებაში, ხო? ანუ ეს ისეთი განზოგადებული წარმოებულია, რომელიც გადადის ჩვეულებრივ წარმოებულში მაშინ, როცა გრავიტაციული ველი არ გვაქვს. Da, მეორე მხრივ, ხო, ეს სიდიდე არის ტენზორი. Anu, იგი ისე არის განმარტებული, რომ განსხვავებით ჩვეულებრივი წარმოებულისგან, რომელიც როგორც დავინახეთ, როგორც აი 16-7-დან ჩანს, აღარ არის ტენზორული სიდიდე, ხო? აი ეს განზოგადებული წარმოებული თავის ტენზორულობას ინარჩუნებს. Როგორ მოახერხეს ამის გაკეთება? Საქმე იმაშია, რომ ნახე, აი თუ დააკვირდები 16-6 და 16-7, აი ამ ორ განტოლებას, რომლებიც ერთმანეთის გვერდზე წერია, ის წევრი, რომელიც აფუჭებს ჭყალებში ქრისტოფელის სიმბოლოს ტენზორულობას და ვექტორის წარმოებულის ტენზორულობას, ერთნაირია. ნახე, როგორია აგებულება ამ წევრისა. აქაც და აქაც გვაქვს აი ასეთი კომბინაცია, რომელიც წარმოადგენს მეორე და პირველი წარმოებულების ნამრავს, რომელიც არის აჯამული აი ასე ჯვარედინად ამ ინდექსებით და გვაქვს კიდევ ერთი აჯამა, რომელიც უკავშირდება აი ამ წარმოებულის ნამრავს. Ამ წარმოებულზე, როგორც ხედავ, აი ტაუ ინდექსი აქვს, ასევე აჯამის ინდექსია და ანალოგიური არის აგებულება აი ამ შესაძლებლობისა, ნახე, ვექტორის წარმოებულში. აქაც გვაქვს მეორე და პირველი წარმოებულების ნამრავლი. Akat გვაქვს ასეთი ჯვარედინი აჯამა და გვაქვს მეორე აჯამა, სადაც უბრალოდ განსხვავება იმაშია, რომ ესე იგი აქ ფიგურირებს V alpha ამ გამოსახულებაში, ხოლო ამ გამოსახულებაში გვაქვს უბრალოდ კიდევ ერთი დამატებითი წარმოებული. Ამდენად 16-6-ის და 16-7-ის შედარება ერთმანეთთან, ხო? Კარნახობს ასეთ ნაბიჯს. მოდი ავდგეთ და ავიღოთ ნამრავლი ქრისტოფელის სიმბოლოსი ვექტორზე, ნახე? აი როგორი საინტერესო მიდგომაა. ესე იგი, არც ერთი ამ ორ თანამამრავლთაგანი არ არის ტენზორი. არც ერთი და არც მეორე, ხო? მაგრამ როგორც გამოირკვევა, როგორც დავინახავთ, ეს სიდიდე გამოგვადგება იმისთვის, რომ მისი გამოყენებით განვაზოგადოთ წარმოებულის ცნება. აი მოდი ვნახოთ, როგორია ამ ნამრავლის გარდაქმნის კანონი. მე არასწორად ვთქვი, არც ერთი არ არის მეთქი ტენზორი. რა თქმა უნდა, V'ε̄ ტენზორია, 4 ვექტორია. მაგრამ ქრისტოფელის სიმბოლო არ არის, ხო, ტენზორი? ანუ ეს ნამრავლიც არ არის ტენზორი. ფაქტია, რომ ეს ნამრავლი არ არის ტენზორი. და აი მართლაც რო ჩავწეროთ, ნახე, მისთვის გარდაქმნის კანონი, ამ გარდაქმნის კანონში გვექნება პირველი შესაკრები, როცა აი ეს სიდიდე მრავლდება ამ სიდიდეზე. Da, ამ პირველ შესაკრებს ექნება პრინციპში მეოთხე რანგის ერთხელ დაქვეითებული ტენზორის გარდაქმნის კანონის ფორმა, იმიტომ რომ ნახე, აი აქ გვაქვს დაქვეითება ε-ით, აი აქაც ამ ნამრავლში გვაქვს dx'ε dx ω, გამრავლებული dx გამა dx'ε-ზე, რომელიც რა თქმა უნდა მოგვცემს კრონეკერის სიმბოლოს ინდექსებით გამა და ωა, რაც ნიშნავს იმას, რომ აი ეს ომეგა ინდექსი აი აქ გარდაიქცევა გამათ და შესაბამისად ამ ნამრავლში გვექნება არა 4 გარდაქმნის მატრიცის ელემენტის ნამრავლი ერთმანეთზე, არამედ მხოლოდ 2 დარჩება ესა dx'μ dx'β და დარჩება აი ეს dx'σ dx'λ, როგორც ხედავ. Და რაც შეეხება აი გამას და ვეს, ვინაიდან ამის და ამის ნამრავლმა დასვა კრონეკერის სიმბოლო დელტა ომეგა გამა, ეს ნიშნავს, რომ აი ეს ომეგა ინდექსი გაუტოლდა აი ამ გამა ინდექსს და ამიტომ აი დაგვიჯდა ასეთი ნამრავლი, ნახე, გამა ბეტა სიგმა გამა ვე გამა. აი ხა თუ დააკვირდები ამ სიდიდეს, ეს სიდიდე არის ისეთივე აგებულების სიდიდე, როგორც აი ეს სიდიდე აქეთ, თუმცა ეს არის ჩაწერილი უშტრიხო სისტემაში და ეს შტრიხიანში, ნახე? ესე იგი, ფაქტიურად აი ეს პირველი შესაკრები წარმოადგენს კონფიგურაციას, რომელიც გვექნებოდა მეორე რანგის ერთი ინდექსით კონტრავარიანტული და ერთი ინდექსით კოვარიანტული ტენზორისთვის, ხო? იმიტომ რომ აქ თავისუფალი ინდექსები არის μ და λ ამ შემთხვევაში, ხო?
მაგრამ გვაქვს მეორე შესაძლებელი, ბუნებრივია. მეორე შესაძლებელი გვაქვს, იმიტომ რომ ნახე, როდესაც აი ეს სიდიდე გამრავლდება ამაზე და ამ შემთხვევაში უკვე დაგუჭდება ნახე dx beta dx შტრიხ epsilon-ი გამრავლებული dx შტრიხ epsilon dx omega-ზე იქნება delta omega beta. ეს delta omega beta უკვე აი ადგება და ესე იგი აი ამ სიდიდეში გაუტოლებს ერთმანეთს აი ამ ორ ინდექსს, ხო? და შესაბამისად აი მივიღებთ ასეთ გამოსახულებას. ესე იგი v omega-ს მაგივრად დაგვიჯდება v beta, იმიტომ რომ ეს omega beta-დ გადაიქცა და მივიღებთ აი ასეთ აგებულების მქონე გამოსახულებას. ნახე? აი ხა თუ ავდგებით და შევადარებთ 16-ს 16-7-ს აი ამ გამოსახულებას, ნახე? სადაც ქონდა კონტრავარიანტული ვექტორის წარმოებულისთვის გარდაქმნის კანონი, ჩვენ დავინახავთ, რომ ამ გარდაქმნის კანონში აქ ზის პლუს ნიშნით გამოსახულება და ასეთივე გამოსახულება ოღონდ მინუს ნიშნით ზის აი ამ 16-9 განტოლებაში. ესე იგი რა გამოდის? გამოდის, რომ მე თუ ავდგები და 16-7-ს დავუმატებ 16-9-ს, ანუ მარცხენა მხარეს თუ დავწერ v'-μ-ს წარმოებული dx'-λ-თი, ამას დამატებული γ'-μ-λ-ε, v'-ε-ი, აი ესეც სიდიდეს თუ შევადგენ მარცხენა მხარეს, მაშინ მარჯვენა მხარეს მოხდება ის, რომ მეორე წარმოებულის შემცველი შესაკრებები ერთმანეთს გააბათილებს და 16-7-ის პირველი შესაკრები და 16-9-ის პირველი შესაკრები კი გაერთიანდება, ფრჩხილებს გარეთ გავა ეს საერთო თანამომრავლი, ნახე? და ფრჩხილებში დარჩება გამოსახულება, რომელიც თავისი აგებულებით იდენტურია იმ გამოსახულებისა, რომელიც გვაქვს მარცხენა მხარეს. რა წერია 16-10-ის სახით? ეს არის, ეს სხვა არაფერია, თუ არა მეორე რანგის ერთი ინდექსით კონტრავარიანტული და ერთი ინდექსით კოვარიანტული ტენზორის გარდაქმნის კანონი. ესე იგი, მივედით საინტერესო დასკვნამდე. მივედით აი ესეთ შეიძლება ითქვას პარადოქსალურ დასკვნამდე. დაუმატეთ ერთმანეთს ორი არატენზორული სიდიდე, რომელსაც ორივეს ჰქონდა თავთავისი არატენზორული ადიტიური ნაწილი, მაგრამ ეს არატენზორული ნაწილები აღმოჩნდნენ ერთმანეთის ტოლის სიდიდით და ნიშნით განსხვავებული, ამიტომ როცა ეს ორი არატენზორული სიდიდე შეიკრიბა, მათი არატენზორულობა გაქრა, ამ მათმა არატენზორულმა ნაწილებმა ერთმანეთი გააბათილეს და მივიღეთ შესაბამისად გარდაქმნის კანონი, რომელიც ზუსტად შეესაბამება მეორე რანგის ტენზორის გარდაქმნის კანონს. ანუ ფაქტიურად მივედით იმ დასკვნამდე, რომ აი ეს სიდიდე, ასეთი გამოსახულება dv alpha dx beta, ესე იგი კონტრავარიანტული ვექტორის ალფა მდგენელის წარმოებული 4 კოორდინატის ბეტა მდგენელით და ამას დამატებული ასეთი ნამრავლი, ნახე, გამა ალფა ბეტა ეფსილონ ვ ეფსილონ. ესე იგი წარმოებულს, რომელსაც ერთი ზედა ინდექსი ალფა სტოლი აქვს და მეორე ინდექსი კი ბეტასი, ხო, ეს კოვარიანტული ინდექსია ამ წარმოებულში, დაემატა გამოსახულება, რომელშიც ალფა და ბეტა ინდექსები ზიან იგივე პოზიციებში, ალფა კონტრავარიანტულია, ბეტა კოვარიანტული და გვაქვს აჯამვა კრისტოფელის სიმბოლოს მეორე ქვედა ინდექსით და ვეს ინდექსით. ანუ ეს სიდიდე, რაც დაემატა წარმოებულს, ამას შეგვიძლია დავარქვათ კრისტოფელის სიმბოლოს სკალარული ნამრავლი ვექტორზე თუ გნებავს. ჩვენ თუ გახსოვს ტენზორულ აღრიცხვაში შევეჩვიეთ ამ ცნებას, რომ სკალარულ ნამრავლს ვეძახით არა მხოლოდ ორი ვექტორის სკალარულ ნამრავლს, როგორც ეს უფრო ცნობილი აი ამ გამოსახულებაში ვექტორების სკალარულ ნამრავლის გამოსახულებაში ფიგურირებს, არამედ ზოგადად ჩვენ განმარტეთ ორი ტენზორის სკალარული ნამრავლი, როგორც ორი ტენზორის ისეთი პირდაპირი ნამრავლი, რომელშიც მოხდა დაქვეითება ინდექსთა ერთი წყვილით. აი ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ორი ტენზორი არის ერთმანეთზე გამრავლებული სკალარულად. ცხადია, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, თუ საკმარისი რაოდენობის ინდექსები არის, ანუ თუ ტენზორების რანგი მაღალია, შეგვიძლია დაქვეითება გავაკეთოთ არა ერთი, არამედ ორი, სამი
მეტი წყვილებით ინდექსებისა, ხო, მაგრამ თუ ერთი წყვილით მაინც არის დაქვეითება გაკეთებული, უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს არის 2 ტენზორის სკალარული ნამრავლი. ოღონდ აქ საქმე კიდე უფრო ორიგინალურად არის. რატომ? იმიტომ რომ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ქრისტოფელის სიმბოლო არ არის ტენზორი. შესაბამისად, აი რაც აქ წერია, აი ეს ნამრავლი, გამასი, ვეზე, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უჩვეულო, ასე ვთქვათ, კომბინაცია მათემატიკური სიდეებისა, რაც შეიძლება ადამიანს ამ თეორიაში დაეწერა. არა ტენზორული და ტენზორული სიდიდეების სკალარული ნამრავლი, ხო? რომელიც დაემატა წარმოებულს, ეს წარმოებული ასევე არ არის ტენზორი, ვიცით, და აი ამ ორი არატენზორული სიდიდის კომბინაცია აღმოჩნდა ტენზორი. ეს ძალიან საინტერესო ესეთი ფაქტია და სხვადასხვაის როგორი ფაქტია, იცი, აი დაფიქრება როგირს, აი ეხლა რო კითხო მაგალითად ადამიანს, თუნდაც აი ფიზიკოს, რომელმაც თავის დროზე ისწავლა ტენზორული აღრიცხვა და კარგად იცის და აი რო დაუსვა ასეთი თითქოს და უბრალო კითხვა. თქვა, გვაქვს ორი არატენზორული სიდიდე, ხო? შეიძლება თუ არა შევკრიბოთ ორი არატენზორი და მივიღოთ ტენზორი. Ну, ალბათ ბევრი ითხოვდა, რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ თავისთავად არატენზორული სიდიდეები რაღაცნაირად არ იწვევა ჩვენში ნდობას არა და თუ არც ერთია ტენზორი და არც მეორე, მათი ჯამი რატო უნდა გახდეს უცბად ტენზორი? აი ჩვენ ხედავთ, რომ თურმე ასეთი რამ შესაძლებელია. თურმე შეიძლება შევკრიბოთ ორი სიდიდე, რომელთაგან არც ერთი არ არის ტენზორი და შედეგად მივიღოთ ტენზორი, ხო? მოკლედ ესეთი ძალიან საინტერესო ოპერაციაა. და საინტერესო ნახე კიდევ რითია, იმით რომ 16-10-ის თანახმად, ესე იგი, აი ეს სიდიდე ვექტორის წარმოებულს დამატებული ქრისტოფელის სიმბოლოს და ვექტორის ასეთი სკალარული ნამრავლი, ხო? წარმოადგენს მეორე რანგის შერეულ ტენზორს, ერთი ინდექსით კოვარიანტულს, ერთი ინდექსით კონტრავარიანტულს. საიდან ვიცით ეს? იქიდან, რომ იგი აკმაყოფილებს გარდაქმნის აი ამ კანონს, არა? და ამ სიდიდეს, ამ გამოსახულებას თეორიაში შეარქვეს კონტრავარიანტული ვექტორის კოვარიანტული წარმოებული. ძალიან ჩახლართულა ჯერ ცოტა, დაუკვირდეთ კარგად. კონტრავარიანტული ვექტორის კოვარიანტული წარმოებული. ესე იგი, რატო კონტრავარიანტული ვექტორის? იმიტომ რომ რაც გავაწარმოეთ, იყო კონტრავარიანტული ვექტორი, ხო? ზედა ინდექსი ჰქონდა. და რატომ ქვია ამ წარმოებულს კოვარიანტული? კოვარიანტული ქვია იმიტომ რომ გაწარმოება გაგვიჩინა ახალი ინდექსი, ანუ გაწარმოების შედეგად რანგი გაიზარდა ერთით, ეს არ გვიკვირს. ჩვეულებრივ ევკლიდის სივრცეშიც ესე იყო. გახსოვს, რომ ჩვენ ზოგადი თეორემაც კი დავამტკიცეთ იქ, რომ რო ვიღებდით ტენზორულ ველს, რომლის რანგი იყო n-ის ტოლი, ვაწარმოებდით, ვიღებდით n + 1 რანგის ტენზორს, ხო? ოღონდ იგეს იქ ეს სამართლიანი იყო ჩვეულებრივი წარმოებულებისთვის. აქ ეს დებულება სამართლიანია მხოლოდ მაშინ, როდესაც აიღება კონტრავარიანტული ვექტორის არა ჩვეულებრივი, არამედ კოვარიანტული წარმოებული. და კოვარიანტული წარმოებული დიახ, ვექტორის რანგს ზრდის ერთით, კოვარიანტული გაწარმოების შედეგად ვექტორისგან მიიღება მეორე რანგის შერეული, ერთი ინდექსით კონტრავარიანტული და ერთი ინდექსით კოვარიანტული ტენზორი. როგორც ხედავ, კოვარიანტული წარმოებული აღინიშნება აი ასე, საკმაოდ ორიგინალურად, წერტილმძიმეთი. ესე იგი, კოვარიანტული წარმოებული ვექტორისა აღინიშნება წერტილმძიმეთი, ხოლო ჩვეულებრივი წარმოებული ნახე, აღინიშნება უბრალოდ მძიმით. აი ამაშია განსხვავება. ესე იგი, აი აქ ნახე, კომპაქტურად არის დაწერილი. იმის მაგივრად რომ დაეწერათ dv mu dx mu, დაწერეს უბრალოდ v mu მძიმე mu. აი ეს აღნიშნა, აი ეს აღნიშნა ნიშნავს აი ასეთი ტიპის გამოსახულებას. როგორც ხედავ, ასეთი კომპაქტური აღნიშნის შემოღების შემდეგ ძალიან იოლი და ძალიან ლამაზად შეიძლება დაიწეროს კონტრავარიანტული ვექტორის კოვარიანტული წარმოებული, როგორც ამ ვექტორის ჩვეულებრივ წარმოებულს დამატებული ამ ვექტორის სკალარული ნამრავლი კრონეკერის სიმბოლოზე, სადაც აჯამა ხდება კრონეკერის სიმბოლოს ქვედა ორი ინდექსიდან ერთ-ერთით, ხო? აი ესეთი საინტერესო გამოსახულება. რა თქმა უნდა, აქვე
ბუნებრივია რომ გაჩნდეს კითხვა. კი ბატონო, კონტრავარიანტული ვექტორის სწორად, ანუ ყოვარიანტულად გაწარმოების რეცეპტი ვიპოვეთ. ხო, ესე იგი ვიპოვეთ ის მათემატიკური კონფიგურაცია, რომელიც დადის ჩვეულებრივ წარმოებულზე, როცა არ გვაქვს გრავიტაციული ველი. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ნახე, როცა გრავიტაციული ველი არ გვაქვს, ქრისტოფელის სიმბოლოები ხო ხრება? და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ყოვარიანტული წარმოებული გრავიტაციული ველის არარსებობის შემთხვევაში მართლაც იდენტურია ჩვეულებრივი წარმოებულის, ხო? მაგრამ ეს ყოვარიანტული წარმოებული ჩვენ გავმარტეთ კონტრავარიანტული ვექტორისთვის. ეხლა ჩდება კითხვა, შეიძლება თუ არა ანალოგიურად ყოვარიანტული წარმოებული განმარტოთ ყოვარიანტული ვექტორებისთვისაც. ეს მნიშვნელოვანია, ხო? აი რომ წარმოვიდგინოთ, ესე რომ აღმოჩენილიყო ამ უკა, რომ თქვათ კონტრავარიანტული ვექტორებისთვის ხერხდება ისეთი განზოგადება გაწარმოებისა, რომ გაწარმოების შედეგი ისევ ტენზორი იყოს და ყოვარიანტული ვექტორებისთვის არ ხერხდება, ასე რომ გამოსულიყო. მაშინ ჩვენ ძალიან მაინც ისეთი მწირი ის გვექნებოდა თეორია, იმიტომ რომ იზოლებული ვიქნებოდით გვეთქვა, რომ ამის გამო თეორიაში დასაშვებია მხოლოდ კონტრავარიანტული სიდიდეები, კონტრავარიანტული ტენზორები, რაც არ იქნებოდა რა თქმა უნდა სწორი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მეორე მხრივ, რომ თუ არსებობს კონტრავარიანტული ტენზორი, აუცილებლად არსებობს ამ ტენზორის შესაბამისი კოვარიანტული ან შერეული ტენზორებიც. ხო, ჩვენ ვიცით, რომ ინდექსების აწევდაწევა ხორციელდება მეტრიკული ტენზორით. შესაბამისად, თითქოს არაფერი არ უშლის ხელს იმას, რომ თუ არსებობს, თქვათ, რაღაცა გამოსახულება, რომელიც არის მეორე რანგის შერეული ტენზორი, ერთი ინდექსით კონტრავარიანტული, ერთით კოვარიანტული და ეს სიდიდე წარმოადგენს განზოგადებას ჩვეულებრივი წარმოებულისა, რატომ არ შეიძლება, რომ ასეთი ანალოგიური განზოგადება არსებობდეს კოვარიანტული ვექტორებისთვისაც. ასეთი განზოგადება არსებობს საბედნიეროდ და მისი პოვნა, მისი მიღება რთული არ არის. ეს შეიძლება სხვადასხვანაირად გავაკეთოთ, შეიძლება გავაკეთოთ ზუსტად ისე, როგორც გავაკეთეთ კოვარიანტული ვექტორისთვის, ანუ ჩავწეროთ კონტრავარიანტული ვექტორისთვის უკაცრავად, ჩავწეროთ კონტრავარიანტული ვექტორის ჩვეულებრივი წარმოებული, დავაკვირდეთ როგორია არატენზორული შესაკრების აგებულება და შემდეგ მოვნახოთ კრონეკერის სიმბოლოს და კოვარიანტული ვექტორის ისეთი სკალარული ნამრავლი, რომელიც ასე ვთქვათ კომბინაციაში წარმოებულთან მოგცემდა ტენზორს, ხო? ასეთი გზა არსებობს, ამის გაკეთება შეიძლება, მაგრამ უფრო მარტივია იგივე შედეგის მიღება აი ასეთნაირად, ნახე? მოდი ავდგეთ და ჩავწეროთ ვექტორის სკალარული ნამრავლი თავის თავზე, ანუ v mu გამრავლებული v mu-ზე, აი ესეთი გამოსახულება. რიმანის გეომეტრიაში ეს სხვა არაფერია თუ არა ვექტორის კვადრატი, ხო? და ავიღოთ მოდი აი ამ გამოსახულების ვარიანტული წარმოებული. ვარიანტული წარმოებული სკალარისა, როგორც ჩვენ ნახეთ, უნდა ემთხოვოდეს ჩვეულებრივ წარმოებულს. რატო? იმიტომ რომ სკალარის გაწარმოება გვადლებს ვექტორს. ეს ძალაშია როგორც იმანის გეომეტრიაში, ასევე ევკლიდის გეომეტრიაში, ესე იგი სკალარების გაწარმოებასთან ჩვენ არანაირი პრობლემა არ აქვს. ამდენად შეგვიძლია მშვიდად დავუშვათ, თქვათ, რომ კოვარიანტული წარმოებული ამ გამოსახულებისა ტოლი იქნება მისივე ჩვეულებრივი წარმოებულის, არა? და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია მოვიქცეთ ასე, ნახე? აი ეს კოვარიანტული წარმოებული, რომელიც გვაქვს და რომელიც წარმოადგენს ნამრავლის წარმოებულს, წარმოვადგინოთ მოდი როგორც ნამრავლის წარმოებული. ანუ აქ ორი შესაძლებელი გვექნებოდა: v mu ქვედა ინდექსით გამრავლებული, v mu ზედა ინდექსით გაწარმოებული კოვარიანტულად ნიუტი, ამას დამატებული v mu კონტრავარიანტული გამრავლებული v mu კოვარიანტულის კოვარიანტულ წარმოებულზე ნიუტი, ხო? პირველი შესაძლებელი, სადაც გვექნებოდა კონტრავარიანტული ვექტორის კოვარიანტული წარმოებული, ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ აი ასეთნაირად, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ასეთი წარმოებული როგორ აიღებ, არა?
ამიტომ ჩვენ აი ეს წარმოებული, რომელიც აქ დაждდებოდა v mu zeta ინდექსით. დაწარმოებული ყოვარიანტულად μ-t, აი შეგვიძლია ჩავწეროთ ასე. ხო, ესე იგი 16 11 გამოყენებულია აი აქ პირველი შესაკრების დაწერისას. მეორე შესაკრებს ვერაფერს ვერ უზამთ, იმიტომ რომ არ ვიცით ჯერჯერობით რისიტოლია ეს სიდიდე. ყოვარიანტული ვექტორის ყოვარიანტული წარმოებული, ამიტომ ეს შესაკრები დავწეროთ, დავტოვოთ როგორც არის, არა? და გასაგებია, რომ ეს გამოსახულება ტოლი უნდა იყოს აი ამ გამოსახულებისა. ეს გამოსახულება კი რა არის? ეს არის ორი ვექტორის სკალარული ნამრავლის ჩვეულებრივი წარმოებული, რომელიც რა თქმა უნდა იოლი დასაწერია ძალიან. აქაც ნამრავლის წარმოებულის ფორმულა უნდა გამოვიყენოთ და ჩავწეროთ ეს გამოსახულება როგორც v ყოვარიანტული გამრავლებული კონტრავარიანტული ჩვეულებრივი წარმოებულზე პლუს პირიქით. ხო? ესე იგი რა მივიღეთ? ნახე, მივიღეთ საინტერესო გამოსახულება, სადაც ერთ მხარეს გვაქვს სამი შესაკრები, ერთი იქნება ეს გამრავლებული ამაზე, მეორე ეს გამრავლებული ამაზე და მესამე იქნება აი ეს სიდიდე, რომელიც შეიცავს საძიებელ ყოვარიანტულ წარმოებულს, რომელიც გვინდა ვიპოვოთ. და მეორე მხარეს გვაქვს ორი შესაკრები. თუ დავაკვირდებით ამ ორი შესაკრებიდან ერთ-ერთი, კერძოდ აი ეს შესაკრები, აი ეს ტოლი არის აი აქ რო შესაკრები იქნება, როცა v mu ქვედა ინდექსი გამრავლებულია v mu ზედა ინდექსის ჩვეულებრივ წარმოებულზე μ-t. ანუ აი ეს შესაკრები, აი აქა პირველი მარჯვენა მხარეს გაბათილდება აი ამ პირველ შესაკრებთან მარცხენა მხარეს. ანუ მარცხენა მხარეს დარჩება მხოლოდ და მხოლოდ ორი შესაკრები. ერთი იქნება გამა გამრავლებული ამ v-ზე და ამ v-ზე, ხო? რომელიც აი აღერ წერია, ხე? და მეორე შესაკრები იქნება ეს შესაკრები. შესაკრები, რომელიც შეიცავს საძიებელ ყოვარიანტული ვექტორის ყოვარიანტულ წარმოებულს. და ეს ტოლი გამოვა ისი მარჯვენა მხარეს, რომ ერთი შესაკრები დარჩა იმისა. ხო, ეს რა შესაკრებია? ეს არის v mu გამრავლებული v mu-ს ჩვეულებრივ წარმოებულზე μ-t. მივიღეთ მოკლედ ესეთი გამოსახულება, რომელიც უკვე საშუალებას მოგცემს ვიპოვოთ აი ეს ყოვარიანტული წარმოება. ამისთვის რა არის საკმარისი? საკმარისია აი ეს შესაკრები გადმოვიტანოთ მარჯვენა მხარეს, გადმოვა ბუნებრივია მინუს ნიშნით და გავყოთ განტოლების ორივე მხარე v mu-ზე. ხო? აქ v mu-ზე გაყოფა იოლი იქნება, აქ ასე იოლი არ იქნება, იმიტომ რომ ნახე, აქ μ-t სხვა ჯამის ინდექსია აღნიშნული, მაგრამ ჩვენ ამ შესაკრებში შეგვიძლია ასე მოვიქცეთ, ნახე, μ და ε ორივე აჯამის ინდექსებია. თუ ჩვენ გვინდა განტოლება შევკვეცოთ v μ-ზე, ზედა ინდექსიან v μ-ზე, უნდა მოვიქცეთ ასე. ამ ε-ს დავარქვათ μ და აი ამ μ ინდექსს დავარქვათ სხვა სახელი, მაგალითად ε. ანუ ε და μ ინდექსები გავუცვალოთ ერთმანეთს ადგილი, ხო? პირველ შესაკრებში. შედეგად აქ დაგვიჟდება კონტრავარიანტული ვემიუ, აქ უკვე არის კონტრავარიანტული ვემიუ და აქაც არის კონტრავარიანტული ვემიუ. ამიტომ ამ ვემიუზე განტოლება შეიკვეცება. ანუ უფრო სწორად, ჩხილებს გარეთ გავა, ასე ჯობია ვთქვათ, ვემიუ და ჩხილებში დარჩება ეს სამი შესაკრები. ანუ თუ აი ამასაც გადმოვიტანთ მარცხენა მხარეს, მაშინ მივიღებთ აი ესეთ ლამაზ გამოსახულებას. ნახე, რომ v mu გამრავლებული აი ასეთ რაღაცა გამოსახულებაზე უნდა იყოს იგივურად ნულის ტოლი, ხო? მაგრამ ასეთი გამოსახულება იგივურად ნულის ტოლი ნებისმიერი v ვექტორის შემთხვევაში იქნება მაშინ და მხოლოდ მაშინ თუ ის რაც აქ მგვალჩხილებში წერია, ხო? არის ნულის ტოლი. ამდენად 16-14-დან გამომდინარეობს, რომ ყოვარიანტული ვექტორის ყოვარიანტული წარმოებული ტოლი იქნება ამავე ვექტორის ჩვეულებრივ წარმოებულს გამოკლებული ნახე, ისევ ქრისტოფელის სიმბოლოს და ვექტორის სკალარული ნამრავლი, ოღონდ განსხვავება ჯერ ერთი აქ მინუს ნიშანია და აი ამ ფორმულაში ნახე, აქ იყო პლუს ნიშანი. გარდა ამისა, აქაც სკალარული ნამრავლი იყო, მაგრამ ნახე, როგორი სკალარული ნამრავლი, ვინაიდან
რაც უნდა გამოსულიყო, ის იყო შერეული ტენზორი ერთი ინდექსით, კონტრავარიანტული და ერთი ტკოვარიანტული, ამიტომ აქ სკალარულ ნამრავში v epsilon-ი დაქვეითდა gamma-ს ერთ-ერთ ქვედა ინდექსთან. აი აქ კი, ნახე, იმის გამო, რომ რაც უნდა გამოვიდეს, არის მეორე რანგის კოვარიანტული ტენზორი, ამიტომ ამ სკალარულ ნამრავში გასაგებია, რომ ეს ორივე ქვედა ინდექსი უნდა იყოს თავისუფალი და ერთადერთი, სადაც შეიძლება მოხდეს დაქვეითება, არის gamma-ს ზედა ინდექსი. შესაბამისად, ამ შესაკრებს აქვს აი ესეთი აგებულება: მინუს gamma epsilon mu nu გამრავლებული v epsilon-ზე. აი როგორი საინტერესოა, ხედავ, ესე იგი, კონტრავარიანტული და კოვარიანტული ვექტორების კოვარიანტული წარმოებები თან გვანან ერთმანეთს ძალიან, თან არა. მსგავსება რამდენიმეა. ჯერ ერთი კოვარიანტული წარმოებული, რა თქმა უნდა, შეიცავს ჩვეულებრივ წარმოებულს, ხო? ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სხვანაირად მას წარმოებული არ ერქმეოდა. ეს უნდა იყოს გამოსახულება, რომელიც მაშინ, როდესაც გამა განულდება, ანუ მაშინ, როდესაც გრავიტაციული ველი არ გვაქვს, უნდა გადავიდეს ჩვეულებრივ წარმოებულში, ხო? და ასეც არის, ასეც გამოდის. მაგრამ განსხვავება იმაშია, რომ ჯერ ერთი აქ გვაქვს, აი აქ გვაქვს პლუს ნიშანი და აქ გვაქვს მინუსი, და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, სკალარულ ნამრავში დაქვეითება კონტრავარიანტული ვექტორისთვის ხორციელდება გამას ერთ-ერთი კოვარიანტული ინდექსით და ვეს ინდექსით. რომელი ინდექსით იქნება დაქვეითება, სხვა შორის ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ქრისტოფელის სიმბოლოს ქვედა ორი ინდექსი თანასწორი უფლებიანია, ხო? ქრისტოფელის სიმბოლო, თუ გახსოვს, განმარტების ძალით არის სიმეტრიული ქვედა ინდექსების გადასმის მიმართ. ესეც საინტერესოა, ნახე? ქრისტოფელის სიმბოლო არ არის ტენზორი, მაგრამ თავისი ქვედა ინდექსების მიმართ სიმეტრიულია. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ვერ ვიტყვით, რომ სიმეტრიული ტენზორია, ხო? იმიტომ რომ ტენზორი არ არის. მაგრამ სიმეტრიის თვისება აქვს, ესე იგი შეიძლება გქონდეს მათემატიკური ობიექტი, რომელიც არ იქნება ტენზორი, მაგრამ იქნება სიმეტრიული ინდექსთა გადასმის მიმართ. ასეთი უჩვეულო მათემატიკური ობიექტი არის სწორედ ქრისტოფელის სიმბოლო. გარდა ამისა, ნახე, ამ ორი ფორმულის შედარება, ესე იგი 16-11-ის და 16-15-ის, ვიჩვენებს, რომ ესე იგი განსხვავება არსებობს, განსხვავება არსებითია, თუმცა მსგავსებაც საკმაოდ დიდია. დამატებითი ადიტიური შესაკრები, ნახე, ორი ძალიან მნიშვნელოვანი თვისებით ხასიათდება. ერთი მნიშვნელოვანი თვისება არის ის, რომ დამატებითი შესაკრები არის წრფივი, იგი ვექტორს შეიცავს წრფივად, არ შეიცავს კვადრატულად. ასე არის კოვარიანტულისთვის და ასევე არის კონტრავარიანტულისთვისაც. და გარდა ამისა, ორივე შემთხვევაში დამატებითი წრფივი შესაკრები წარმოადგენს ქრისტოფელის სიმბოლოს და ვექტორის სკალარულ ნამრავს. მოკლედ, ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო ცნება. შეიძლება ითქვას, რომ არ აღმოჩენილიყო კოვარიანტული წარმოებულის ცნება, რა თქმა უნდა, ვერავითარი ფარდობითობის ზოგადი თეორია ვერ შეიქმნებოდა, იმიტომ რომ თეორიაში ჩვენ აი მართლა წყალივით გვჭირდება დიფერენციალური განტოლებები. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, წარმოებულები, და თუ ჩვენ ვერ მოახერხებდით ჩვეულებრივი წარმოებულის ცნების განზოგადებას და ვერ შევძლებდით იმას, რომ ვეპოვა ისეთი ფორმატი წარმოებულისა, რომელიც იქნებოდა ტენზორი, თუ ამას ვერ შევძლებდით, მაშინ ჩვენ ხელი უნდა აგვეღო ყოველგვარი თეორიის მშენებლობაზე, იმიტომ რომ ვერ შევძლებდით ელემენტარულად ფიზიკის განტოლებების ჩაწერას გრავიტაციული ველის არსებობის შემთხვევაში. ესე იგი, გრავიტაციული ველი გარდაუვლად იწვევს არატენზორულობას, როგორც წარმოებულებისა, ასე ქრისტოფელის სიმბოლოებისა. შესაბამისად, გვექნებოდა ძალიან ბევრი ისეთი განტოლება, რომელშიც გვექნებოდა წარმოებულები და გვექნებოდა არატენზორული სიდიდეები. მაგრამ რა კი მოხერხდა წარმოებულის ცნების ისეთი განზოგადება, რომელიც ინარჩუნებს ტენზორულობას, აი სწორედ ამის ხარჯზე ჩვენ მოახერხეთ თეორია გადაგვეწერა ისე, რომ თეორია ყოფილიყო ზოგადად კოვარიანტული, ანუ
ზოგადი კოვარიანტულობის პრინციპი, რომელიც როგორც გახსოვს, ეფუძნება ეკვივალენტობის პრინციპს და წარმოადგენს მთელი ფარდობითობის ზოგადი თეორიის ქვაკუთხედს, ხო? აი ეს თეორია, ესე იგი, ვერ შეიქმნებოდა რომ არა ეს თითქოს და აი საკმაოდ უბრალო და ტრივიალური მათემატიკური ცნება კოვარიანტული წარმოებული, ხო? Da, nu, și să am amisat, rodesat mușau relativism și rodesat gau să acme pardovitul zove teorii stantole beptan, ce un nahal, ce îndec semnesc și roi, rodesat ce un vecneba sau vare magalita ceauhrelebze, rodesat ce un ceauhrelebistuis ceauțert geodeziur gantoleba, samohsnit mas, vecneba sa ce roiba ceauțerut magalita electrodinamicis gantolebebi, ceauhrelebis siahlove și fo, ჩვენ ყველგან დაგჭირდება მოკლედ გარკვეული დიფერენციალური განტოლებების ჩაწერა, მათი ამოხსნა და ეს განტოლებები რა თქმა უნდა იქნება ჩაწერილი სწორედ კოვარიანტული წარმოებულების ენაზე. მოკლედ აი ესეთი მართლა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ცნება და შეიძლება ითქვას, რომ აი კოვარიანტული წარმოებულის ცნება გახდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი gravitațiului velis relativisturi teoriis shekmis gzaze. Da, ase vtkvat, kidev erti mishnelovani nabiji mdgomareobda imashi, rom iqo aghmochenilia es shesanishnavi tenzori, romelsats zamartlat zalyan didi tsentraluri adgili ukavia mtelam teoriashi da amito mas svasvanerat moixsenieban kholme zogert tsiginshi shekvdeba ტერმინი სიმრუდის ტენზორი. ზოგიერთი ავტორი მას ეძახის რიმანის ტენზორს, ხო, რიმანის ტენზორი ეს საკმაოდ ხშირია. ნუ ყველაზე ესეთი სრული და ადეკვატური სახელი ამ ტენზორისთვის იქნებოდა რიმან ქრისტოფელის სიმრუდის ტენზორი. ანუ რიმანი და ქრისტოფელი იყვნენ ის მეცნიერები, რომლებმაც შეიძლება ითქვას, რომ ამ ტენზორის აღმოჩენაში და მისი თვისებების გამოკვლევაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს და ამიტომ სრულებით სამართლიანია რომ ამ ტენზორს მათი სახელი ერქვას. თუმცა ტერმინი სიმრუდის ტენზორი ასევე ძალიან კარგია. კარგია იმიტომ რომ ეს ტენზორი აღწევს სხვა არაფერს თუ არა სივრცე დროის სიმრუდეს. კერძოდ ეს ტენზორი მეტადან ნაკლებად რთულია მაშინ, როდესაც სივრცე არის მეტადან ნაკლებად გადახრილის ევკლიდურობისგან, როდესაც სივრცეს გააჩნია გარკვეული არაევკლიდური აგებულება, ხო? ეს ყოველთვის მოასწავებს იმას, რომ ასეთი სივრცისთვის აუცილებელი ხდება ჩაიწეროს, დაიწეროს რიმან ქრისტოფელის სიმრუდის ტენზორი. ხო, ჩვენ ამ ტენზორს მივიღებთ ცხადი სახით, ავაგებთ მას, მოდი ასე ვთქვათ. Da, ამ ტენზორის აგების ძალიან საინტერესო გზას გამოვიხენებთ, რომელიც გამოყენებული აქვს სტივენ ვეინბერგს თავის წიგნში გრავიტაცია და კოსმოლოგია. იმავე წიგნში სხვათაშორის მას რიმან ქრისტოფელის სიმრუდის ტენზორის შემოყვანის სხვა ალტერნატიული სქემაც აქვს განხილული. თუმცა ჩვენ აი მოდი მაინც ამ პირველ შედარებით უფრო როგორ თქვა, მათემატიკურად უფრო ტრანსპარენტულ, უფრო ნათელ სქემას შევეხოთ. დავისახოთ მოდი ასეთი მიზანი. ჩვენი მიზანია ავაგოთ ტენზორი, რომელიც იქნება აგებული მეტრიკული ტენზორისგან JK და მისი წარმოებულებისგან. ხე? ამოცანა თითქოს ძალიან მარტივად ჟღერს. ჭირდება ტენზორი, რომელიც იქნებოდა აგებული JK-ს და JK-ს წარმოებულების გამოყენებით. ხო? ამოცანა რომ მარტივი არ არის, ეს ალბათ უკვე გასაგებია. რატომ? ხე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა JK ტენზორია. თან საკმაოდ ისეთი საჭირო მნიშვნელოვანი ტენზორი, სიმეტრიული ტენზორი მეორე რანგისა, ამიტომ ასე ვთქვათ, მისი გამოყენება რაღაცა სხვა ტენზორის აგებაში არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს. მაგრამ როგორც კი ჩვენ მოვინდომებთ, რომ ავაგოთ ტენზორი, რომელიც იქნება დამოკიდებული არა მხოლოდ JK-ზე, არამედ JK-ს წარმოებულებზე, ეგრევე გაჩნდება კითხვა, რომ თუ JK-ს წარმოებულებით გვინდა ავაგოთ რაღაცა,
მეტრიკული ტენზორის ჩვეულებრივი წარმოებული ტენზორი არ არის. ამდენად ჩვენ იმ თავითვე გვექნება ნაპოვნი რაღაცა სიდიდე, რომელზეც შეგვიძლია წინასწარ თქვა, რომ ის არ იქნება ტენზორი. იმიტომ რომ თუ იგი არის ფუნქცია რაღაცისა, რაც არ არის ტენზორი, მაგალითად თუ შეიცავს ნამრავლს ერთმანეთზე, ხო, გარკვეული კომბინაციას, ჟეიკას პირველი წარმოებულების, არც ერთი ეს პირველი წარმოებული არ იქნება ტენზორი და მათი ნამრავლი მით უმეტეს არ იქნება ტენზორი. ხო, ამდენად ნათელია თითქოს, რომ თუ შემოვიფარგლებით მხოლოდ პირველი წარმოებულებით, ჩვენ პრინციპულად ახალ ტენზორს ვერ მივიღებთ. ნახე? რატო არის ასე? ეს ასეა ვინაიდან სივრცე დროის ნებისმიერ წერტილში, როგორც ეს ეკვივალენტობის პრინციპიდან გამომდინარეობს, მოინახება ლოკალურად ინერციული სისტემა, რომელშიც ქრისტოფელის სიმბოლო ნულდება და ქრისტოფელის სიმბოლოს განულება ნიშნავს სწორედ მეტრიკული ტენზორის პირველი წარმოებულების განულებას. ასე არ არის? იმიტომ რომ ქრისტოფელის სიმბოლო სხვა არაფერია, თუ არა გარკვეული კომბინაცია მეტრიკული ტენზორის და მისი პირველი წარმოებულების ნამრავლებისა. ხო და ჩვენი ჰიპოთეტური ახალი ტენზორი თუ იქნება დამოკიდებული მხოლოდ ჟეიკაზე და ჟეიკას პირველ წარმოებულებზე, ხო? მაშინ ლოკალურად ინერციულ სისტემაში გადასვლისას ეს წარმოებულები განულდებოდა და ეს ტენზორი დავიდოდა მხოლოდ მეტრიკული ტენზორის და მისი კონტრავარიანტული, ასე ვთქვათ, ანალოგის გარკვეულ ალგებრულ კომბინაციაზე. ანუ გვექნებოდა ტენზორი, რომელიც შეიძლებოდა მიღებულიყო მეტრიკული ტენზორის გარკვეული ალგებრული მანიპულაციებით, გაწარმოებების გარეშე. ხო? ამდენად ეს არ იქნებოდა, ასე ვთქვათ, პრინციპულად ახალი ტენზორი, ხო? ეს იქნებოდა სიდიდე, რომელიც იქნებოდა პირდაპირ დაკავშირებული თვითონ მეტრიკულ ტენზორთან. ამიტომ, როდესაც რიმანი ამ საკითხზე მუშაობდა, მას ჰქონდა, შეიძლება ითქვას, ესეთი გენიალური მიხვედრა. ის მიხვდა, რომ შესაძლოა პრინციპულად ახალი ტენზორი აღმოჩენილიყო, თუ იგი გააფართოებდა ამ ახალი ტენზორის, ასე ვთქვათ, აგებულების სირთულეს და დაუშვებდა იმას, რომ ეს ახალი ტენზორი შეიძლება იყოს დამოკიდებული როგორც ჟეიკაზე, ასევე ჟეიკას პირველ წარმოებულებზე და ჟეიკას მეორე წარმოებულებზეც. აი ასე დასვა მან ამოცანა. მოდი ვეცდები ვიპოვო ჟეიკას მისი პირველი და მეორე წარმოებულების ისეთი კომბინაცია, რომელიც იქნებოდა ტენზორი. აი ჩვენ დავინახავთ შემდეგ საათზე, ხა შესვენება გამოაცხადოთ, ჩვენ დავინახავთ, რომ სწორედ აი ასე სწორად დასმულმა ამოცანამ რიმანი მიიყვანა იმ აი უდიდეს აღმოჩენამდე, როდესაც მან ფაქტიურად იპოვა, აღმოაჩინა, შეგვიძლია ვთქვათ აღმოაჩინა, ხო, აღმოაჩინა ტენზორი, რომელიც აიგება ჟეიკასგან, მისი პირველი და მეორე წარმოებულებისგან და რომელიც პრინციპულად ახალია თვითონ ჟეიკასგან განსხვავებულია, იმიტომ რომ იგი არ დადის ჟეიკაზე და ან ჟეიკას რაღაც ალგებრულ თქვათ ფუნქციაზე, მაშინ როდესაც გრავიტაციული ველი არის, ასე ვთქვათ, გამოთიშული, განულებული ლოკალურად ლორენცულ სისტემაში. აი მოდი ვნახოთ, როგორ შეძლო რიმანმა ამის გაკეთება, მაგრამ მანამდე ჯერჯერობით ერთი 10 წუთი დავისვენოთ. კარგი? დიახ, კარგით. კი ბატონო, კარგი. გავაგრძელოთ, მოდი. ჩვენ გავჩერდით მაშინ, როდესაც მივედით ფაქტურად იმ დასკვნამდე, რომ ახალი ტენზორის აგების შესაძლო რეცეპტი შეიძლება იყოს ავაგოთ ისეთი ტენზორი, რომლის კომპონენტები, რომლის შემადგენელი აგურები, ასე ვთქვათ, იქნებოდა თვითონ მეტრიკული ტენზორი და მისი პირველი და მეორე წარმოებულები, ხო? აქ ისევ და ისევ დაგვეხმარება ქრისტოფელის სიმბოლოს გარდაქმნის ზევით მიღებული კანონი. ნახე, როგორ ორიგინალურად შეიძლება ამ ტენზორის პოვნა, თუ დავიწყებთ ჩვენ ანალიზს აი ამ გამოსახულების გამოყენებით. ნახე, რა არის ეს გამოსახულება?
ეს სხვა არაფერია თუ არა ქრისტოფელის სიმბოლოს გარდაქმნის კანონი, რომელიც ჩაწერილია შებრუნებულად, ანუ უშტრიხო მდგენელი არის, უშტრიხო სისტემაში ჩაწერილი ქრისტოფელის სიმბოლო არის გამოსახული შტრიხიან სისტემაში ჩაწერილი ქრისტოფელის სიმბოლოთი. Პირველი შესაკრები ტენზორულია და პირველი შესაკრები შეესაბამება ერთი ინდექსით კონტრავარიანტულ და ორი ინდექსით კოვარიანტულ გამოსახულებას და მეორე შესაკრები წარმოადგენს აი სწორედ ესეთ ნამრავს პირველი და მეორე წარმოებულებისა, რომელიც არ ღვევს ამ სიდიდის ტენზორულობას, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს განტოლება ცოტა სხვანაირად გადავწეროთ. ნახე, ავდგეთ და განტოლების ორივე მხარე გავამრავლოთ სიდიდეზე dx' tau dx lambda, რომელიც მეორე შესაკრებში, როდესაც dx lambda dx' epsilon-ი გამრავლდება dx' tau dx lambda-ზე, დაგვისვამდა კრონეკერის სიმბოლოს delta tau epsilon-ი და რომელიც აი ამ epsilon ინდექსს აი აქ აქცევდა tau-ს. ანუ საშუალებას მოგცემდა მეორე შესაკრებიდან სუბთა სახით გამოგვეყო აი ეს შერეული მეორე წარმოებული d კვადრატ x შტრიხ tau dx mu dx nu. დანარჩენ ორ შესაკრებში რა მოხდებოდა? ბუნებრივია, რომ ეს ქრისტოფელის სიმბოლო უბრალოდ გამრავლდებოდა ამ სიდიდეზე, გამრავლდებოდა და აი ჯამებოდა ლამბდათი, მექნებოდა ესეთი გამოსახულება, ხოლო აი ეს შესაკრები, ნახე, როდესაც მას გადავიტანდით განტოლების მეორე მხარეს, ბუნებრივია მას გაუჩნდებოდა მინუს ნიშანი და როდესაც იგი გამრავლდებოდა dx' tau dx ლამბდაზე, მას აი აქ დახვდებოდა ესეთი თანამოვრალი dx ლამბდა dx' epsilon-ი, არა? და შესაბამისად ეს ასევე იქცეოდა კრონეკერის სიმბოლოს ინდექსებით delta tau epsilon-ი და აი ეს epsilon ინდექსი აი აქა გადაიქცეოდა tau ინდექსად. შესაბამისად მეორე შესაკრები, რომელიც მინუს ნიშნით გადავიდოდა განტოლების მეორე მხარეს, იქნებოდა ასეთი აგებულებისა: dx' rho dx mu, ანუ აი ეს თანამომრავლი, ნახე, უცვლელად გადმოვიდოდა აქ, dx' sigma dx nu, ეს უცვლელად გადმოვიდოდა აქ და აქ კი ნამრავლი იქნებოდა gamma' tau rho sigma. ეს ინდექსი tau იქცა იმის გამო, რომ როდესაც გამრავლდა dx' tau dx ლამბდაზე, ბუნებრივია აქ დაგვიჯდა როგორც გითხარი კრონეკერის სიმბოლო, რომელმაც გაფილტრა ჯამი და დაგვიტოვა აქ ინდექსი tau. ხო, ამდენად აი რა არის, ახლა მივიღეთ განტოლება, საკმაოდ საინტერესო განტოლება, რომელიც აი ამ არატენზორული ნაწილის, ასე ვთქვათ, პრინციპულად მნიშვნელოვან კომპონენტს მეორე შერეულ წარმოებულ შტრიხიანი კოორდინატისა უშტრიხო კოორდინატებით გამოსახავს ქრისტოფელის სიმბოლოს მნიშვნელობებით უშტრიხო და შტრიხიან კოორდინატებში, ხო? აი აქ რიმას ასეთი წინვალე იდეა მოუვიდა. მან თქვა: მოდი ავდგეთ ეს სიდიდე კიდევ ერთხელ გავაწარმოოთ, გავაწარმოოთ ეს განტოლება კიდევ ერთხელ და შემდეგ მიღებულ გამოსახულებას გამოვაკლოთ თავისი თავი ორი გადასმული გაწარმოების ინდექსი. თუ გაწარმოების ინდექსი აქ ორია, კიდევ ერთხელ რო გავაწარმოოთ, გვექნება მესამე, ბუნებრივია. და აი ამ სამი ინდექსიდან რომელიღაც ორის გადასმა, ბუნებრივია, რომ წარმოებულს არ შეცვლის, ანუ თუ მე ასე მოვიქცევი, ამას ერთხელ გავაწარმოებ, მივიღებ რაღაც დიდ გამოსახულებას და შემდეგ ამ დიდ გამოსახულებას გამოვაკლებ იგივე გამოსახულებას, რომელშიც მაგალითად ამ ორი ინდექსიდან ერთ-ერთი და ახალი გაწარმოების ინდექსი იქნება გადასმული. გასაგებია, რომ მარცხენა მხარეს მივიღებ 0-ს და მარჯვენა მხარეს მივიღებ სიდიდეს, ნახე, რომელშიც შევა როგორც შტრიხიან, ასევე უშტრიხო სისტემაში განმარტებული ქრისტოფელის სიმბოლოები და მათი წარმოებულები. წარმოებულები გაჩნდება იმის გამო, რომ როდესაც მე ამ გამოსახულებას გავაწარმოებ, ბუნებრივია, რომ აი ამ პირველი და მეორე შესაკრების გაწარმოებისას მე დამიჯდება ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულებით. მოკლედ ესა ესეთი საკმაოდ გონივრული და სწორი მიგნებაა, თუმცა წინასწარ ცხადია, რომ
წინგველის საკმაოდ რთული მძიმე გამოთვლები, იმიტომ რომ ეს მეორე წარმოებული უკვე საკმაოდ რთული გამოსახულებაა, რამდენიმე ჯამია ამ გამოსახულებებში. ეხლა ეს კიდევ ერთხელ უნდა გავაწარმოო. თითოეული შესაკრები წარმოადგენს რამდენიმე ფუნქციის ნამრავლს. ბუნებრივია, რომ გაწარმოვდება როგორც ნამრავლის წარმოებული და შესაბამისად ახალი შესაკრებების რაოდენობა მოიმატებს და გამოსახულება კიდევ უფრო გართულდება, ხო? აი მოდი ვნახოთ, როგორ მოახერხა რიმანმა ამ შესანიშნავი მათემატიკური ოპერაციის ჩატარება. მოკლედ ჩავწეროთ, მოდი ეს მესამე წარმოებული. აი შენ ხედავ ამ ჩანაწერს. უშველებელი გამოსახულებაა, მაგრამ მოდი შეგვეშინდება. მისი არამედ შვიდად ნაბიჯ-ნაბიჯ ნახოთ, როგორ არის იგი მიღებული. ესე იგი 16 17 უნდა გავაწარმოოთ. გავაწარმოეთ რაღაცა ინდექსით ალფა. ანუ ვიმოქმედეთ მეორე წარმოებულზე ასეთი წარმოებული D D X ალფა. ხო? დავიწყოთ პირველი შესაკრებით. Ну, აქ საქმე მარტივად არის ძალიან. პირველი შესაკრები არის ორი რაღაცის ნამრავლი ერთმანეთზე. შესაბამისად, მისი წარმოებული X ალფათი შეიცავს ორ შესაკრებს. პირველი შესაკრები იქნება აი ასეთი. d კვადრატ x შტრიხ tau dx lambda dx alpha გამრავლებული ამ გამაზე და ამას დაემატება რა? პირველი თანამომრავლის ნამრავლი მეორეს წარმოებულზე. ანუ dx შტრიხ tau გამრავლებული dx lambda გამრავლებული აი ამ სიდიდის gamma lambda mu nu ჩვეულებრივ წარმოებულზე ალფათი, რომელიც აი ესე ჩავწერეთ, ხო? ჩვენ ხო შევთ ახვდით, რომ ჩვეულებრივ წარმოებულებს წერთ აი ესე უბრალოდ მძიმით. ესე იგი, პირველი და მეორე შესაკრებები წარმოადგენენ აი ამ პირველი შესაკრების წარმოებულს x ალფათი. მეორე შესაკრებში საკმაოდ უფრო რთულად გვაქვს, ხო? იმიტომ რომ აქ გვაქვს 1, მეორე და მესამე სამი თანამომრავლი. ხო? ესე იგი, უნდა გავაწარმოოთ ხა ეს გამოსახულება როგორც სამი ფუნქციის ნამრავლი. გავაკეთოთ მოდი ეს. ჯერ დავტოვოთ კრისტოფელის სიმბოლო გაუწარმოებელი. გავიტანოთ იგი ჩხილებს გარეთ, აქ მინუს ნიშანია, ცხადია. ამ ნამრავლის წარმოებული x ალფათი კი შეიცავს ორ შესაკრებს, ნახე? d კვადრატ x შტრიხ რო dx mu dx alpha გამრავლებული dx შტრიხ sigma dx mu-ზე, ანუ გაწარმოვდა პირველი თანამომრავლი და ამას დაემატა პირველი თანამომრავლი dx შტრიხ რო dx mu გამრავლებული მეორე თანამომრავლის წარმოებულზე dx alpha-თი, რომელიც აი აქ წერი. ხო? ეს არის ორი შესაკრები 3-დან, იმიტომ რომ გვექნება კიდევ მესამე, როდესაც წარმოვდება თვითონ კრისტოფელის სიმბოლო და არ წარმოვდება პირველი ორი თანამომრავლი. აი ნახე, პირველი ორი თანამომრავლი დარჩა უცვლელად და აი აქ მიაქცია ყურადღება ქრისტოფელის სიმბოლო, ვინაიდან წარმოვდება x ალფათი და ვინაიდან ეს ქრისტოფელის სიმბოლო არის განმარტებული შტრიხიან კოორდინატებში, ამიტომ იგი უნდა გავაწარმოოთ როგორც რთული ფუნქცია, ხო? იმიტომ რომ იგი არის შტრიხიანი კოორდინატების ფუნქცია, შესაბამისად ის ჯერ გაწარმოვდება ამ შტრიხიანი კოორდინატებით და შემდეგ ეს შტრიხიანი კოორდინატები გაწარმოვდება x ალფათი. და აი ეს რეალიზებულია ამ ჩანაწერით. ნახე, dx შტრიხ ომეგა dx ალფა გამრავლებული გამა შტრიხ tau რო სიგმას ჩვეულებრივ წარმოებულზე ომეგათი. ეს ომეგა არის სწორედ გაწარმოების ახალი ინდექსი, რომელთაც აქ ბუნებრივია გვაქვს აჯავა. აი ხედავ როგორი უზარმაზარი გამოსახულება მივიღეთ, ისეთი აი შემაშინებელი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი რთული გამოსახულება, რაც შეიძლება ფარდობიტობის ზოგად თეორიაში შეხვდეს. მაგრამ მიზანი ჩვენი ნათელია და მარტივია, ხო? ნატო. იმიტომ რომ ჩვენ მოვახერხეთ მესამე წარმოებულის ჩაწერა ცხადის სახით. ეხლა ჩვენ შეგვიძლია მოვიქცეთ ასე. ავდგეთ და მაგალითად აი ამ სიდიდეს d კუბ x შტრიხ tau dx mu dx nu dx alpha გამოვაკლოთ ასეთივე მესამე წარმოებული, რომელშიც გაწარმოების მეორე და მესამე ინდექსები იქნება გადასმული. ხო? აი ასეთი გამოსახულება აგერ წერია, ნახე? ესე იგი,
am mesame წარმოულს გამოვაკელით მესამე წარმოული, რომელშიც უბრალოდ აი ეს ორი ინდექსია გადასმული, ალფა და ნიუ. Გასაგებია რომ მიიღება რაღაცა ძალიან რთული გამოსახულება, ხო, იმიტომ რომ ნახე ერთ მესამე წარმოულში იყო 1, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, ხუთი შესაკრები, ხო, ეხლა ამ ხუთ შესაკრებს უნდა გამოვაკლდეს ანალოგიური ხუთი შესაკრები, რომლებშიც ეს ორი ინდექსი ალფა და ნიუ იქნება გადასმული, ხო? მაგრამ რაღაცები ალბათ შეიკვეცება, ხო? იმიტომ რომ ნახე, თუ დავაკვირდებით ჩვენ აგებულებას ამ მესამე წარმოებულისა, შევამჩნევთ აქ ერთ საინტერესო თავისებურებას, რომ აი მაგალითად აი ამ მეორე წარმოებულში ნახე d კვადრატი შტრიხ სიგმა dx ნიუ dx ალფა. ორივე ეს ინდექსი ნიუ და ალფა ის ინდექსები, რომლებიც უნდა გადავსვათ გამოკლების დროს, ხო? ორივე ეს ინდექსი ფიგურირებს მეორე წარმოებულში. ამიტომ გასაგებია, რომ როცა აი ამ ქრისტოფელის სიმბოლოს ამ სიდიდეზე ნამრავლს გამოაკლდება ანალოგიური სიდიდე, სადაც უბრალოდ ალფა და ნიუ ინდექსები იქნება გადასმული, მეორე წარმოებული ამით არ შეიცვლება და შესაბამისად ეს ორი შესაკრები ერთმანეთს გააბათილებს. ანუ ერთი პატარა შეღავათი ეს არის, რომ ამ 10 შესაკრებიდან 2 ნამდვილად გაბათილდება, ხო? და ეს ძალიან კარგია. არა? კი ბატონო. აი ნახოთ დანარჩენი შესაკრებები როგორ დაალაგდება. დავიწყოთ მოდი აი ამ პირველი შესაკრებით, ნახე? რა ხდება პირველ შესაკრებში, ნახე? გვაქვს აქ გამოსახულება, სადაც აი ეს ორი ინდექსი ალფა და ნიუ ერთი მათგანი ზის წარმოებულში, მეორე ზის ქრისტოფელის სიმბოლოში, ხო? და ამ სიდიდეს ჩვენ უნდა გამოვაკლოთ ანალოგიური სიდიდე, სადაც უბრალოდ ეს ორი ინდექსი იქნება გადასმული. აი ნიუ მოვა ალფას ადგილას და ალფა ნიუს ადგილას. აი ეს აქ წერია, ნახე? პირველ და მეორე შესაკრებს თუ დააკვირდები, მათ აქვთ ანალოგიური აგებულება, აქაც არის d კვადრატი შტრიხ tau, d კვადრატი შტრიხ tau, აქ არის dx ლამდა, dx ლამდა, მაგრამ აქ dx ალფა იყო და ალფას მაგივრად ეხა არის ნიუ, აქ კი იყო გამა ლამდა მიუ ნიუ, ეხლა არის გამა ლამდა მიუ ალფა. ანუ აი ეს პირველი ორი შესაკრები წარმოადგენს სწორედ ამ გამოკლების შედეგად გაჩენილ ორ აი ასეთ შესაკრებს. ესე იგი, ეს იმ 8 დარჩენილი შესაკრებიდან 2 უკვე დაწერილი გვაქვს, ხო? აი პირველი და აი მეორე. გვექნება ახლა ეს შესაკრებები, ნახე, აქაც იოლათ არის საქმე, იმიტომ რომ უნდა გადავსვათ ინდექსები ნიუ და ალფა, ხო? შესაბამისად, აი ეს თანამომრავლი d'tau dx ლამდა გავაკ ჩხილებს გარეთ და ჩხილებში გვექნება აი ამას გამა ლამდა მიუ ნიუ წარმოებული ალფათი, გამოკლებული წარმოებული, რომელშიც ალფა და ნიუ ინდექსებია ისევ და ისევ გადასმული. შესაბამისად დაგვჯდება კიდევ ორი შესაკრები. ესე იგი, 8 შესაკრებიდან 4 უკვე გვიწერია. 2 აგერ არის და 2-ც აი აგერ არის, ხო? ეხლა აქ რა ხდება? აქ დავინახეთ უკვე, რომ ეს მეორე წარმოებულიანი შესაკრები გაქრება, ძალიან კარგი. რაც შეეხება აი ამ შტრიხიანი გამას ამაზე ნამრავლს, აქ ალფა არის პირველ შესაკრებში მეორე წარმოებულში და ესე იგი ნიუ ინდექსი არის პირველ წარმოებულში, აი ამას გამრავლებულს ამაზე უნდა გამოვაკლოთ ანალოგიური სიდიდე, რომელშიც ისევ და ისევ ალფა და ნიუ იქნება გადასმული. აი ეს ნახე, აქ არის ჩაწერილი. გატანილია ჩხილებს გარეთ გამა შტრიხ tau რო გამა და აი ამ სიდიდეს, რომელიც აი აქ უცვლელად არის გადმოსული, აქ აკლდება ანალოგიური სიდიდე, სადაც თუ დააკვირდები, ისევ ნიუ და ალფა ინდექსებია გადასმული. სხვა მხრივ ეს ორი გამოსახულება ანალოგიურია. ესე იგი, ესეც კიდევ ორი შესაკრები იმ 8-დან, რომელიც უნდა გქონოდა, ხო? ორი შესაკრები, სადაც ერთი არის მინუს ნიშნით, მეორე პლუს ნიშნით. ამაზე უკვე ვთქვით, რომ ესენი გაბათილდება, იმიტომ რომ ნიუ და ალფა გზის ორივე
მეორე წარმოუგუში და რჩება კიდევ ორი შესაკრები, რომელიც მიიღება აი აქედან და აქ ნახე საქმე არის ძალიან საინტერესო. Ნიუ და ალფა აი აგზის პირველ წარმოებულებში. Ეხა მე მინდა რომ ეს სამივე პირველი წარმოებული გავიტანო ჩხილებს გარეთ, ხო, მაგრამ აი პირველ შესაკრებში აი აქ სიგმას შესაბამისი ნიუს შესაბამისი ინდექსი არის სიგმა და ალფას შესაბამისი ინდექსი არის ომეგა, ხო? Და შესაბამისად გვაქვს სიგმა მძიმე ომეგა. მაგრამ მეორე შესაკრებში, სადაც ეს ორი ინდექსი გადაისმება, ალფა და ნიუ. ნახე, ალფას და ნიუს გადასმას ნიშნავს ტოლფასია სხვანაირად რო თქვათ. ამ ორი აჯამის ინდექსის გადასმისა. Sigma და ომეგა. ამიტომ მე თუ მინდა რომ ჩხილებს გარეთ გავიტანო აი ასეთი სამი სიდიდის თანამამრავლი, როგორც აქ წერია. ამიტომ პირველ შესაკრებში როგორც აქ არის დარჩება, გამოშტრიხ ტაუ რო სიგმას წარმოებული ომეგათი, მაგრამ ამას გამოაკვდება ანალოგიური სიდიდე, სადაც აი ეს ორი ინდექსი გადაისმება, სიგმა და ომეგა. ეს ორი ინდექსი გადაისმება, იმიტომ რომ გადასმულია ინდექსები ალფა და ნიუ და შესაბამისად გადაისმება მათი აჯამის ინდექსები. ეს არის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ისეთი ცოტა ფაქიზი ნიუანსი, რომელიც კარგად უნდა გესმოდეს, რატო დაждდა აქ ეს გამოსახულება. იმის გამო, რომ მე უბრალოდ გადავწყვიტე გამეტანავ ჩხილებს გარეთ ეს თანამამრავლი და შესაბამისად რა კი ინდექსებს გადაერქვა სახელები თავისუფალ ინდექსებს. ამან ავტომატურად გამოიწვია გამოსახულებაში მუნჯი ინდექსების შესაბამისი მუნჯი ინდექსების გადასმა. მოკლედ მივიღეთ გამოსახულება, რომელიც ჯერ კიდევ საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ რვა შესაკრებისგან შედგება, მაგრამ ამ გამოსახულებას აქვს ერთი დიდი ღირსება, რომ რაც აქ წერია, ტოლია ნულისა. ჩვენ ვიცით წინასწარ, რომ აი ეს სიდიდე მიუხედავად მისი სირთულისა, უნდა იყოს ნულის ტოლი, ხო? უნდა იყოს ნულის ტოლი. როგორ გავამარტივოთ ახლა ეს გამოსახულება? ამ გამოსახულების გამარტივება შეიძლება და შეიძლება როგორ ნახე? საქმე იმაშია, რომ ახლა თუ ჩვენ დავაკვირდებით ამ რვა შესაკრებს, ჩვენ დავინახავთ საინტერესო რამეს, რომ აი ეს პირველი ორი შესაკრები ნახე, ორივე არის ასეთი აგებულებისა, ქრისტოფელის სიმბოლო გამრავლებული რაღაც მეორე წარმოებულზე. აქაც ქრისტოფელის სიმბოლო გამრავლებული მეორე წარმოებულზე. და აი აქაც ნახე, მეხუთე და მეექვსე შესაკრებში გვაქვს მეორე წარმოებული აი აგერ და აქაც მეორე წარმოებული. მოვიქცეთ, მოდი ასე, ჩვენ მეორე წარმოებულებისთვის მივიღეთ შვენიერი ფორმულები, რომელიც გამოვიყენეთ, ხო, როდესაც მესამე წარმოებულები გამოვითვალეთ. აი ეს ფორმულები 16, 17. მოდი ავდგეთ და 16, 17-ის გამოყენებით გამოვსახოთ მეორე წარმოებულები აი დიდ რვა შესაკრებიან გამოსახულებაში ქრისტოფელის სიმბოლოების საშუალებით, შტრიხიან და უშტრიხო სისტემებში. ანუ აქ, აი აქ და აქ ოთხივე მეორე წარმოებული ჩავწეროთ 16, 17 გამოსახულების გამოყენებით. ამას თუ გავაკეთებთ, ხა ამის ესე ზეპირად ახსნა თითქმის შეუძლებელია, ეს უნდა ქაღალდზე ძალიან აკურატულად, როცა ამას გაარჩევ, შენ თვითონ გააკეთო, შეიტანო ეს ფორმულები, დაიცვა ინდექსების რიგითობა და ყურადღება მიაქციო იმას, რომ არაგერიოს ერთმანეთში თავისუფალი და მუნჯი ინდექსები სწორი თანმიმდევრობით. მიიღებ ძალიან საინტერესო რამეს, მიიღებ რას იცი, რომ ამ გამოსახულებებში დაждდება შესაკრებები, რომლებიც იქნება ქრისტოფელის სიმბოლოების ნამრავლების შემცველი, შტრიხიანი და უშტრიხო ქრისტოფელის სიმბოლოების ნამრავლების შემცველი და ეს შესაკრებები დაინახავ, რომ ერთმანეთს გააბათილებენ. ნახე, საიდან შემოვა? შემოვა იქიდან, რომ აი მაგალითად აქ, როდესაც ეს გამა გამრავლდება ამ მეორე წარმოებულზე, გამრავლდება ორ შესაკრებზე, რომელთაგან ერთი შეიცავს გამას, მეორე შეიცავს გამაშტრიხს. ანუ იქნება შესაკრები, რომელშიც გამაშტრიხი მრავლდება გამაზე. ანალოგიურად იქნება აქ მეორე შესაკრები და კიდევ ორი შესაკრები შემოვა აი აქედან,
როდესაც გამაშტრიხი გამრავლდება ამაზე და ეს შეიცავს ჩვეულებრივ გამას, ესე იგი იქნება გამაშტრიხის და გამას ნამრავლი, მესამე შესაკრები და იქნება მეოთხე ასეთივე შესაკრები, როდესაც აი ეს გამაშტრიხი გამრავლდება აქედან მოსულ გამას შემცველ სიდიდეზე. ესე იგი გვექნება 4 შესაკრები, რომლებშიც გამები მრავლდება გამაშტრიხებზე და ეს 4 შესაკრები ერთმანეთს გააბათილებს. Da, როდესაც შენ ამას გააკეთებ, არა, შედეგად, ამის შედეგად, ამათი გაბათილების შემდეგ მიიღებ აი ესეთ შესანიშნავ რამეს. მიიღებ, რომ ცალკე დაჯგუფდება შესაკრებები, რომლებიც შეიცავენ, ნახე, ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულებს და მათ ერთმანეთზე ნამრავლებს, აი აქა, უშტრიხო სისტემაში. Ასეთი შესაკრებები იქნება 4, იმიტომ რომ აი 2 უკვე არის და აი აქედან და აქედან შემოვა კიდევ 2 ასეთი შესაკრები, როდესაც მეორე წარმოებულებიდან მოსული გამები გამრავლდება აი ამ გამებზე. საერთო თანამამრავლი გავა ფრჩხილებს გარეთ და ფრჩხილებში დარჩება აი ესეთი საოცარი კომბინაცია, ნახე? რატო ეძახი საოცარს? იმიტომ რომ ზის ქრისტოფელის სამ სიმბოლოს წარმოებული მას აკლდება. ქრისტოფელის სიმბოლოს წარმოებული, სადაც ალფა და ნიუ არის გადასმული, ფაქტურად ეს 2 სიდიდე და ამას დაემატება კიდევ 2 შესაკრები, რომლებიც წარმოადგენენ ქრისტოფელის სიმბოლოების ერთმანეთზე ნამრავლებს და აქაც ნახე ნიუ და ალფა ინდექსები არის გადასმული. ერთი არის პლუს ნიშნით, მეორე მინუს ნიშნით. შესაბამისად, 4 შესაკრები ერთბაშად დაჯგუფდება, რომლებსაც ექნება საერთო თანამამრავლი და ეს 4 შესაკრები 4-ვე არის განმარტებული ერთ სისტემაში, ანუ უშტრიხო სისტემაში. ანალოგიურად, ნახე, აი აქ ხო იყო ეს 2 შესაკრები, რომლებიც შეიცავდა შტრიხიან სისტემაში ქრისტოფელების წარმოებულებს. აი ახლა აქედან და აქედან, როდესაც მეორე წარმოებულებს გამოსახავ 16-17 ფორმულით, ხომ შემოვა გამაშტრიხების ერთმანეთზე ნამრავლები. ის გამაშტრიხების ერთმანეთზე ნამრავლები დაჯგუფდებიან ამ გამაშტრიხების წარმოებულებთან და საბოლოო ჯამში მივიღებთ აი ასეთ შესანიშნავ გამოსახულებას, სადაც იქნება ბუნებრივია ეს 3 ასე ვთქვათ, სიდიდის ნამრავლი, ხო? ბეტა, გამა, ომეგა, ნახე, სამივეში გვაქვს შტრიხიანის წარმოებული უშტრიხოთი და სამივეში ეს ინდექსები, ეს 3 აჯამის ინდექსი, ბეტა, გამა და ომეგა ზის, ქვევით, სამივე არის კოვარიანტული ინდექსი, ხო? მოკლედ, აი მივიღეთ ესეთი გამოსახულება და რატო თქვი, რომ საოცარი გამოსახულება არის მეთქი? იმიტომ რომ ხა შენ თუ ამ გამოსახულებას დააკვირდები, დაინახავ კიდე უფრო უცნაურ რამეს. დაინახავ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ეს სიდიდეები ჩაწერილია, გამოსახულია მთლიანად ქრისტოფელის სიმბოლოების გამოყენებით. ქრისტოფელის სიმბოლოები მრავლდება ერთმანეთზე და ამას ემატება ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულები. ანუ რაღაცა, რაც არ არის ტენზორი, მრავლდება მეორე არატენზორულზე, კომბინირდება და ამას ემატება და აკლდება ამავე არატენზორული სიდიდეების წარმოებულები და მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი არატენზორულია, მათ შორის გაწარმოების ოპერაციაც, საბოლოო ჯამში აღმოჩნდება, ჩანს უკვე ამ ფორმულიდან, რომ რაც კვადრატულ ფრჩხილებში წერია აი აქ და აქ, სინამდვილეში არის ტენზორი. თანაც მეოთხე რანგის ტენზორი. რატომ ნახე? იმიტომ, რომ შენ რო ადგედა ეხლა ამ განტოლების ორივე მხარე გამრავლო სიდიდეზე dx რო dx შტრიხ ტაუ, არა, რის შედეგადაც აი აქ მარცხენა მხარეს ლამბდა ინდექს გადააქცევ რო ინდექსად და აქეთ მხარეს უბრალოდ გაჩნდება მეოთხე თანამამრავლი, რომელიც ტოლი იქნება dx შტრიხ რო dx ლამბდასი, ხო? აი მიიღებს საბოლოო dx შტრიხ რო dx რო dx შტრიხ ტაუზე, აი ესეთ რაღაცაზე რო გავამრავლოთ ორივე მხარე, ხო? აა მაშინ ბუნებრივია, რომ
აი აქ დაგვიჯდება კრონეკერის სიმბოლო დელტა რო ლამბდა, რომელიც ყველა აი ამ ლამბდა ინდექსს გადააქცევს როთ, აი აგერ წერია, ნახე. აი შევადაროთ თუ გინდა ერთმანეთს ეს ორი ფორმულა, ესე ისე რომ ორივე ეკრანზე ჩანდეს. ასე მოხერხებულია, მე მგონი, აი ნახე. ესე იგი, ლამბდა ინდექსების მაგალითად გვაქვს რო ინდექსები და აი აქ სამი თანამამრავლი რო ქონდა, გაგუჩნდა მეოთხე თანამამრავლი dx რო dx'tau და ფრჩხილებში ზის გამოსახულება, რომელიც თავისი აგებულებით ანალოგიურია მარცხენა მხარეს ყოფი გამოსახულებისა. ესე იგი რა არის ეს? რასაც ახლა შენ ხედავ აქ, ეს არის მეოთხე რანგის ტენზორის გარდაქმნის ფორმულა. თანაც როგორი მეოთხე რანგის ტენზორის? ტენზორის, რომელიც სამი ინდექსით არის კოვარიანტული და ერთი ინდექსით არის კონტრავარიანტული. ხო? ესე იგი რა მივიღეთ? მივიღეთ, რომ თურმე ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულებისგან და მათი ერთმანეთზე წუწულად ნამრავლებისგან, რომელიც საბოლოო ჯამში იქნება დამოკიდებული რაზე, ჟეიკაზე, ჟეიკას წარმოებულებზე და ჟეიკას მეორე წარმოებულებზე, იმიტომ რომ ქრისტოფელის სიმბოლო თვითონ არის პირველ წარმოებულებზე ხო დამოკიდებული და კიდევ ერთხელ რო გაწარმოდება, რა თქმა უნდა იქნება შესაკრებები, რომლებიც იქნება დამოკიდებული მეტრიკული ტენზორის მეორე წარმოებულებზე. ხო, ესე იგი საბოლოო ჯამში მივიღეთ, რომ აი ამ მთლიანად არატენზორული სიდიდეებისგან და მათი წარმოებულებისგან შეგვიძლია ავაგოთ ესეთი, აი მე ვიტყოდი რაღაცნაირი სასწაულო მოქმედი ფაქტიურად, საოცარი მათემატიკური ობიექტი, რომელიც იქნება ნამდვილი ტენზორი. ტენზორი, რომელიც ერთი ინდექსით იქნება კონტრავარიანტული და სამი ინდექსით კოვარიანტული, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს სიდიდე მოკლედ აი ასე აღნიშნოთ, ნახე? R-ით აღნიშნება იგი ჩვეულებრივ თეორიაში. ესე იგი R რო μ ნიუ ალფა დავარქვით აი ამ გამოსახულებას. ეს სიდიდე ვიცით რომ ტენზორია, იმიტომ რომ რაძევით წერი არის ასეთი მეოთხე რანგის ერთი ინდექსით კონტრავარიანტული და სამი ინდექსით კოვარიანტული ტენზორის გარდაქმნის კანონი, ხო? როგორი აგებულება აქვს, ნახე? პირველი ორი შესაკრები წარმოადგენს ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულების სხვაობას. ქრისტოფელის სიმბოლოს ერთ-ერთი კოვარიანტული ინდექსი და გაწარმოების ინდექსი არის გადასმული. არა, ესე იგი, აქედან ჩანს, რომ ეს კომბინაცია არის ანტისიმეტრიული ინდექსების ნიუ ალფა მიმართ, ხო? და გვაქვს კიდევ ორი შესაკრები, სადაც ქრისტოფელის სიმბოლოები ერთმანეთზე მრავლდება წყვილ-წყვილად, სადაც მიაქციე ყურადღება გვაქვს აჯამვა ჯვარედინად, ესე იგი, ერთი თანამამრავლის კონტრავარიანტული ინდექსი გატოლებულია მეორე თანამამრავლის ერთ-ერთ ქვედა ინდექსთან და აჯამულია და ამას აკლდება ანალოგიური გამოსახულება, რომელშიც ქვედა ორი კოვარიანტული ინდექსი თითო-თითო ცალი ორივე თანამამრავლიდან არის გადასმული. ანუ გასაგებია, რომ ეს გამოსახულებაც, აი ეს ბოლო მესამე და მეოთხე შესაკრებებით, რო გადავსვათ ინდექსები ნიუ და ალფა, შეიცვლის ნიშანს. ანუ არის ანტისიმეტრიული. ესე იგი, ნახე, განმარტებიდან პირდაპირ ჩანს, რომ ეს ტენზორი იქნება ანტისიმეტრიული ნიუ და ალფა ინდექსების გადასმის მიმართ, ხო? მოკლედ ამ შესანიშნავ ტენზორს, რომელიც ალბათ არის ну, რა ვიცი, მათემატიკაში არსებული ერთ-ერთი ყველაზე საოცარი ობიექტი, თავისი სირთულით, თავისი აგებულებით, თავისი სილამაზით, იმიტომ რომ თან ძალიან რთულია, თან ამავე დროს აი როგორი მკაცრი, როგორი ლოგიკური და ესეთი ისა, ხო, ნათელი განმარტება და ну, გინდა არ გინდა უნდა აღიარო, რომ მიუხედავად მისი ასეთი პარადოქსალური წარმომავლობისა, მიუხედავად იმისა, რომ მთლიანად აგებულია თითქოს და არატენზორული სიდიდეებისგან და ამ არატენზორულ სიდიდეებზე ჩატარებული არატენზორულივე ოპერაციებისგან, იმიტომ რომ უნდა გვავიცხდება, რომ ჩვეულებრივი წარმოებული არ არის კოვარიანტული, არა, შესაბამისად, როდესაც მე არატენზორული სიდიდე გავაწარმოე ჩვეულებრივად, არ უნდა მოველოდე, რომ ეს იქნება ტენზორი და არც არის, არც პირველი შესაკრებია ტენზორი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე, მაგრამ აი ამ ოთხი სიდიდის ერთობლიობა მართლაც ესე რაღაც საოცრად იძლევა ჯამში ტენზორულ სიდიდეს. მოკლედ ამ შესანიშნავ ტენზორს ქვია სწორედ რიმან ქრისტოფელის სიმრუდის ტენზორი, ხანდახან უბრალოდ ამბობენ რიმანის ტენზორი, ხანდახან უბრალოდ ამბობენ
სიმრუდის ტენზორი. შეიძლება ბევრგან შეგხვდეს ტერმინი სიმრუდის ტენზორი. თუმცა სახელი რიმანის ტენზორი ასევე ძალიან გავრცელებულია და თვითონ აღნიშნავს ერასოთი რო არის აღნიშნული, ეს რა თქმა უნდა არის რიმანის საპატივსაცემულოდ, ეს იყო შესანიშნავი გერმანელი მათემატიკოსი, რომელმაც ფაქტიურად მოახდინა, გახსოვს მე ერთ-ერთ წინა ლექციაზე გესაუბრე იმაზე, როგორ ჩამოყალიბდა არა ევკლიდური გეომეტრია და როგორი დიდი როლი ითამაშა, რა თქმა უნდა, არა ევკლიდური გეომეტრიის წარმოქმნაში, გაჩენაში იმ სამმა დიდმა მეცნიერმა, გაუსმა, ბოიაიმ და ლობაჩევსკიმ, რომლებმაც პირველებმა აღმოაჩინეს, ასე ვთქვათ, არა ევკლიდური უსასრულო მე ორგანზომილებიანი უარყოფითი სიმრუდის, მუდმივი უარყოფითი სიმრუდის მქონე სივრცის არსებობის შესაძლებლობა, ისეთი სივრცისა, რომელშიც გახსოვს ალბათ, რომ ევკლიდის მეხუთე პოსტულატი არსრულდება, ხო? მაგრამ რიმანი, მაინც რიმანის წვლილი განუზომელია, იმიტომ რომ რიმანმა მოახერხა რა, სხვებთან ერთად, რა თქმა უნდა, მარტო რიმანის დამსახურება ეს არ არის, მაგრამ ფაქტიურად მან ამ გეომეტრიას, ამ ახალ გეომეტრიას ანალიზური შინაარსი მისცა. ანუ მან ფაქტიურად მოახერხა არითმეტიზაცია არა ევკლიდური გეომეტრიისა და არა მხოლოდ არითმეტიზაცია, არამედ ფაქტიურად შექმნა ახალი არა ევკლიდური ანალიზური გეომეტრია, რომელიც იწოდება სწორედ რიმანის გეომეტრიად და ამდენად რიმანმა მართლაც შეიძლება ითქვას, რომ აი ამ თეორიას მიცა მისი საბოლოო ესეთი შესანიშნავი სახე და არ არის ამიტომ შემთხვევითი, რომ ამ თეორიის ცენტრალურ ობიექტს სიმრუდის ტენზორს ჩვენ ვეძახით რიმანის ტენზორს. თუმცა რა თქმა უნდა, ნუ აქ ქრისტოფელის სახელიც რო ფიგურირებს სახელში, ეს არ არის შემთხვევითი, იმით თუნდაც იმიტომ, რომ სიდიდეა, რომელიც მთლიანად ქრისტოფელის სიმბოლოების ენაზეა ჩაწერილი, ხო? ამიტომ ეს ჩანაწერი 16:20, ნუ ცალსახად მიგვანიშნებს თითქოს იმაზე, რომ რომ არა ქრისტოფელის სიმბოლოს ცნება, ალბათ არ იარსებებდა არც რიმანის ტენზორის ცნება, ხო? იმიტომ რომ მთლიანად გამოსახულია იგი ქრისტოფელის სიმბოლოებით. სინამდვილეში ეს ფლატესი არ არის. შეიძლება რიმანის ტენზორი ჩაიწეროს ისე, რომ ქრისტოფელის სიმბოლოს ცნება საერთოდ არ გამოვიყენოთ. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ რიმანის დროს საერთოდ ქრისტოფელის სიმბოლოს ცნება არსებობდა. შესაძლოა ეს სწორედ რიმანმა თავის პირველადი სახით ეს ტენზორი ისე ჩაწერა, რომ იგი მთლიანად იყო გამოსახული ჟეიკათი, ჟეიკას პირველი და მეორე წარმოებულებით. ანუ ეს იქნებოდა რაღაცა უშველებელი გამოსახულება. ალბათ ახლა შენ წარმოიდგინე, რომ აი აქ ოთხივე შესაკრებში რომ შეიტანო შესაბამისი ქრისტოფელის სიმბოლოების განმარტებები, მერე ისინი გააწარმო, ერთნაირი შესაკრებები ერთად დაალაგო, მიიღებ რაღაც უშველებელ გამოსახულებას, რომელშიც ექნება, რომელიც მთლიანად იქნება ჟეიკას მისი პირველი წარმოებულების და მეორე წარმოებულების საშუალებით ჩაწერილი, ხო? ხო, მაგრამ ქრისტოფელის სიმბოლოების გამოყენებით იგი იწერება ძალიან კომპაქტურად, ხო? ფაქტიურად ქრისტოფელის სიმბოლოს ცნება, თუნდაც ამიტომ არის სასარგებლო, საშუალებას გვაძლევს ეს გამოსახულება ჩავწეროთ აი ესეთი ოთხი შესაკრების ჯამის სახით, ხო? ძალიან საინტერესო ობიექტია, მოკლედ, მეოთხე რანგის ტენზორია. ეხანდახან სტუდენტები როცა ტენზორულ აღრიცხვას ვასწავლი ხოლმე, მეკითხებიან ხოლმე, რომ აი, ნუ ტენზორული აღრიცხვა გასაგებია, ჩნელოვანი სასარგებლო დარგია მათემატიკის, ხო? მაგრამ ძირითადად მაინც საქმე გვაქვს რასთან ფიზიკაში? სკალარებთან, ვექტორებთან, ხანდახან გვჭირდება მეორე რანგის ტენზორი, ხო? თუმცა მეორე რანგის ტენზორები შეიძლება წარმოადგინოთ როგორც მატრიცები, რა, ამდენად რა საჭირო იყო ახალი ცნების ტენზორის შემოყვანა? თუ შეიძლება რომ ყველაფერი ფიზიკაში ჩაიწეროს სკალარების, ვექტორების და მატრიცების გამოყენებით, თითქოს სწორი კითხვაა, ხო? ნულოვანი პირველი და მეორე რანგის ტენზორები შეიძლება მათემატიკურად აღწეროთ როგორც სკალარები, ვექტორები და მატრიცები, შესაბამისად რა საჭიროა ესეთი საერთო ტერმინი ტენზორი? საქმე იმაშია, რომ როგორც ირკვევა ფიზიკაში გვჭირდება უფრო მაღალი რანგის, ორზე უფრო მაღალი რანგის ტენზორებიც, ხო? ასეთ ტენზორებს ჩვენ ჯერ კიდევ ევკლიდის სივრცის თეორიაში შევხვდით, ხო? ასეთი იყო მაგალითად სრულიად ანტისიმეტრიული ერთეულოვანი
invariantuli mesame rangis pseudotensori, romelsaც ქვია levichivita simbolo, ხო? Da romelis are mesame rangis kibatonu. Da ai fardobitobis zogat teoriaši, როგორც ხედავთ, როგორც დავინახავთ, ცოტა ხანში, როდესაც gravitაციული ველის განტოლებებზე გვექნება საუბარი, თურმე გჭირდება აი ამ სიდიდის გამოყენება. Და ეს სიდიდე არის ერთბაშად მეოთხე რანგის. Ესე იგი ჩვენ პრინციპში ფიზიკაში დაგვჭირდა მეოთხე რანგის ტენზორი, ხო? ამიტომ ვერ ვიტყვით იმას, რომ თქვათ არსად არაზრუს არ გჭირდება ორზე უფრო მეტი რანგის ტენზორები. Გჭირდება როგორ არა. Da, ერთ-ერთი მაგალითი არის სწორედ აი ეს შესანიშნავი თეორია, ხო? Ხო, ძალიან საინტერესო ტენზორი, ამ ტენზორს როგორც გითხარი, აქვს საინტერესო თვისებები, სიმეტრიის და ანტისიმეტრიის თვისებები, რომლებსაც დღეს ალბათ ვერ მოვასწრებთ მათ განხილვას, შემდეგ შეხვედრასთვის გადავდოთ ეს საუბარი. Მაგრამ მოდი ახლა ჩვენ რაც დაგვჭა დრო და დაგვჭა მე მგონი 1-5 წუთი, გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ნახოთ როგორ შეიძლება ამ ტენზორის დაქვეითება და დაქვეითების დროს რა მიიღება, ხო? Აქ ძალიან საინტერესო სიდიდეები მიიღება. Აი მაგალითად, ამ ტენზორიდან მიიღება სივრცე დროის სიმრუდის, ანუ ფიზიკისთვის მნიშვნელოვანი, ფარდობითობის ზოგადი თეორიისთვის მნიშვნელოვანი კიდე ორი სიდიდე. ერთ-ერთი მათგანი არის მეორე რანგის ეგრეთ წოდებული რიჩის ტენზორი. Ricci ეს იყო იტალიელი მათემატიკოსი, რომელმაც ასევე დიდი როლი ითამაშა ამ თეორიის ჩამოყალიბებაში. Ricci's ტენზორი როგორ მიიღება, ნახე? Თუ გვინდა მივიღოთ Ricci's ტენზორი, სიმრუდის ტენზორი უნდა დავაქვეითოთ. Თან დავაქვეითოთ ასეთნაირად. Უნდა დავაქვეითოთ იგი კონტრავარიანტული და შუა კოვარიანტული ინდექსებით. აი ესეთი ჯამი უნდა ავიღოთ. R, rho, mu, rho, alpha. Მიიღება მეორე რანგის ტენზორი. Ძალიან საინტერესო ტენზორია, ფიზიკაში ძალიან მნიშვნელოვანი, საკმარისია ითქვას, რომ აინშტაინის კლასიკურ ველის, გრავიტაციული ველის განტოლებებში ცხადი სახით ფიგურირებს სწორედ რიჩის ტენზორი. რიჩის ტენზორი ზის იქ და რიჩის ტენზორს იქ ძალიან ისეთ დიდი თავისი ადგილი აქვს. Როგორც შემდეგ ლექციაზე ნახავთ, რიჩის ტენზორი სიმეტრიულია. მას აქვს ეს თვისება, რომ რო გადავსვათ რიჩის ტენზორის ინდექსები მიუ და ალფა, მივიღებთ რომ R მიუ ალფა უდრის R ალფა მიუს, ანუ რიჩის ტენზორი სიმეტრიულია, ხო? Და ნუ მოკლედ მეორე რანგის არის და საინტერესო მნიშვნელოვანი ცნებაა. გასაგებია, რომ ეს ტენზორი შეგვიძლია კიდევ დავაქვეითოთ, ხო? როგორ დავაქვეითოთ? Უბრალოდ ავდგეთ და გავამრავლოთ იგი მაგალითად G ალფა კონტრავარიანტულზე, ხო? Და ავჯამოთ ორივე ინდექსით. Ну რაც ნიშნავს ფაქტიურად რას? Იმას, რომ R ტენზორის ერთ-ერთი ინდექსი ავწიოთ ზევით, ხო? Განვიხილოთ შერეული R ტენზორი, ანუ შერეული რიჩის ტენზორი, რომელსაც ერთი ინდექსი იქნება ზევით, მეორე ქვევით და ეს ინდექსებიც გაუტოლოთ ერთმანეთს და ავჯამოთ. გასაგებია, რომ შედეგად მივიღებთ სკალარს, ხო? მეორე რანგის ტენზორის დაქვეითება იძლევა სკალარს ბუნებრივია. ძალიან მნიშვნელოვან სკალარს ალბათ სიდიდეს, რომელიც ვინაიდან ნულოვანი რანგის ტენზორია, იქნება ინვარიანტული კოორდინატთა ყველა სისტემაში იქნება ერთნაირი, ხო? Და შესაბამისად, ნუ ამ სიდიდეს, აი ამ R-ს ეძახიან, ძალიან კაი ტერმინია, სკალარული სიმრუდე, ხო? სიმრუდის სკალარი ინგლისურად ესე ჟღერს უფრო. Სკალარული სიმრუდე ძალიან საინტერესო სიდიდეა, იმიტომაც, რომ აი როდესაც არაევკლიდურ გეომეტრიაზე გელაპარაკებოდი მე შენ გახსოვს და გითხარი რომ გაუსმა მონახამეთკი ისეთი კომბინაცია მეტრიკული ტენზორის მისი პირველი და მეორე წარმოებულებისა რომელიც იყო ინვარიანტული კოორდინატთა გარდაქმნების მიმართ. რა თქმა უნდა მაშინ გაუსის დროს ტერმინი სკალარული სიმრუდე არ არსებობდა, მაგრამ ფაქტიურად გაუსმა ამ თავისი აღმოჩენით იპოვა სკალარული სიმრუდის ცნება, ოღონდ აი იმ მარტივი მეორე ორგანზომილებიანი უარყოფითი მუდმივი სიმრუდის მქონე სივრცისთვის, რომელსაც ქვია გაუს ლობაჩევსკი ბოიაის გეომეტრია, ხო, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ. ამდენად სკალარული სიმრუდე პრინციპში მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი სიდიდეა, ხო? იგი მნიშვნელოვანია რითი? იმით, რომ ინვარიანტულია. ანუ თუ კონკრეტული არაევკლიდური სივრცისთვის ცნობილია როგორია მისი სკალარული სიმრუდე,
თავიდანვე შეიძლება ითქვას, რომ ესკალარული სიმრუდე არ იქნება დამოკიდებული კოორდინატთა სისტემის შერჩევაზე და ესკალარული სიმრუდე იქნება ამ სივრცის, ასე ვთქვათ, ინვარიანტული მახასიათებელი. იგი ახასიათებს ამ სივრცეს როგორც ასეც. მიუხედავად იმ საკოორდინატო ბადისა, რომელსაც ვიყენებთ ამ სივრცის აღწერისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა, საერთოდ ჩვენ მათემატიკაში, მით უმეტეს ფიზიკაში, ყოველთვის დიდი ყურადღებით ვეპყრობით ინვარიანტულ სიდიდეებს, არა? იმიტომ რომ რაღაცის ინვარიანტობა ყოველთვის სასარგებლოა. ინვარიანტობა ხშირად უკავშირდება რაღაცის მუდმივობას, რაღაცის შენახვადობას, ამიტომ გასაგებია, რომ ის ფაქტი, რომ რიმანის ტენზორს, რომელიც მეოთხე რანგისა, შეესაბამება რაღაცა ერთი სიდიდე სკალარული სიმრუდე, რომელიც არ იქნება დამოკიდებული კოორდინატებზე, ესე იგი შენ წარმოიდგინე ხა, რომ მაგალითად გადახვედი რომელიღაც სხვა კოორდინატთა სისტემაში. ხო, იმ სხვა კოორდინატთა სისტემაში რიმანის ტენზორის ყველა კომპონენტი ალბათ იქნება სხვანაირი და ძალიან რთული იქნება მათი გამოთვლა და მათი დაკავშირება, თქვათ, ერთი სისტემიდან მეორეში გადასვლის დროს, იმიტომ რომ აი ამ ხელა გარდაქმნის ჩატარება დაგვჭირდება, ხო? 4 გარდაქმნის მატრიცის თანამამრავლი დაждდება, თქვათ, გარდაქმნის კანონში და ერთ სიტყვით მეოთხე რანგის ტენზორი, როდესაც გადავდივარ სისტემიდან სისტემაში, იცვლის თავისი ერთსახეს თლიანად, ხო? შეიძლება აბსოლუტურად ყველა კომპონენტი აღმოჩნდეს განსხვავებული, ხო? რიჩის ტენზორი უფრო მარტივია, მეორე რანგის არის, მაგრამ აქაც, ნუ გასაგებია, რომ იგი ინვარიანტული არ იქნება. იგიც შეიცვლება, ალბათ ისიც შეიცვლება ახალ სისტემაში გადასვლისას. და აი, მიუხედავად ამისა, რომ საწყის ტენზორი ასეთი რთულია, იარსებებს თურმე ყოველი კონკრეტული არა ევკლიდური რიმანის სივრცისთვის რაღაცა ისეთი სიდიდე, სკალარული სიმრუდე, რომელიც იქნება ინვარიანტული მოცემული სივრცისთვის. ხო? ეს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი ფაქტია. ხო, გარდა ამისა, ხშირად გამოიყენება და ჩვენც გამოვიყენებთ ამას შემდეგ ლექციაზე განვიხილავთ. რიმან ქრისტოფელის ტენზორის ეგრეთ წოდებული სრულად კონტრავარიანტული ფორმა. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს ერთადერთი კოვარიანტული ინდექსი, რომელიც სტანდარტულ განმარტებაში გააჩნია რიმანის ტენზორს, ჩვენ შეგვიძლია ქვევით დავწიოთ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ რიმანის გეომეტრიაში ინდექსების აწევა ხორციელდება მეტრიკული ტენზორით, ამიტომ თუ მე ავდგები და აი ამ სტანდარტულ რიმანის ტენზორს გავამრავლებ აი ასეთი ჟ-ზე, ჟ ალფა მიუ ერ მიუ ბეტა გამა დელტა, შედეგად მივიღებ მეოთხე რანგის ტენზორს, რომელიც იქნება 4-ვე ინდექსით კოვარიანტული. ასეთი ტენზორის არსებობა საინტერესოა, რატომ? იმიტომ რომ გახსოვს, რიმანის გეომეტრიაში სიმეტრია, ანტისიმეტრიის თვისებები ტენზორებისა ყოველთვის განიხილება მაშინ, როდესაც ყველა ინდექსი ერთი ბუნებისაა, ხო? როდესაც ერთი ინდექსი კონტრავარიანტულია და მეორე კოვარიანტული, ასე დრო შეუძლებელია ლაპარაკი ტენზორი სიმეტრიულია თუ ანტისიმეტრიულია ამ ინდექსების გადასმის მიმართ. ამიტომ, ვინაიდან ახლა ჩვენ მოახერხეთ რიმანის ტენზორის შესაბამისი ისეთი ტენზორის დაწერა, სადაც 4-ვე ინდექსი ერთი ტიპის არის, 4-ვე ინდექსი არის კოვარიანტული, რასაც ჩვენ შემდეგ ლექციაზე გავაკეთებთ, რითიც დავიწყებთ შემდეგ ლექციას, ალბათ იქნება ის, რომ ნახავთ, ხომ არა აქვს ამ ტენზორს თლიანად. აქ სხვაშორის შეცდომა მაქვს, ხერ მივაქცია ყურადღება, რიმან ქრისტოფელის ტენზორის სრულად კონტრავარიანტული ფორმა მიწერია და უნდა ეწეროს კოვარიანტული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს კოვარიანტული 4-ვე ინდექსი ქვევით არის, ხო? აი მიაქცია მას ყურადღება, რომ აქ არასწორია. აქ სიტყვა კონტრავარიანტულის მაგივრად უნდა ეწეროს კოვარიანტული, რა თქმა უნდა. ხო, მოკლედ 4-ვე ინდექსი კოვარიანტულია და ამიტომ შეიძლება ამ 4 ინდექსის, ასე ვთქვათ, ვარირებით მათი პოზიციების შესწავლა იმისი, თუ ხომ არა აქვს ამ ტენზორს გარკვეული სიმეტრია ანტისიმეტრიის თვისებები. როგორც დავინახავთ, მას ასეთ თვისებები აქვს და ეს თვისებები ძალიან საინტერესოა. აღონ ახლა დღეს ამისთვის დრო უკვე აღარ გრჩება, რომ ეს განვიხილოთ. მოდი ამიტომ აქ გავჩერდეთ და შემდეგ შაბათს აი ჩაოლებრივად გავაგზავნოთ და ასე ვთქვათ დავასრულოთ რიმანის ტენზორის აი საინტერესო თვისებების შესწავლა. შემდეგ ჩვენ კიდევ ერთი ლექცია გვექნება, რომელიც დაუთმოთ რას იცი, ნახოთ აინშტაინმა როგორ
გამოიყვანა gravitაციული ველის განტოლებები და როგორ გამოადგა მას ამ გამოყვანაში სწორედ აი სიმრუდის ტენზორის ის თვისებები, რომლებსაც ჩვენ შევისწავლეთ. Და ფაქტიურად ჩვენ აი ამ სემესტრის კურს დავასრულებთ, დავაგვირგვინებთ gravitაციული ველის განტოლებების გამოყვანით. Da, შემდეგ უკვე შემდეგ სემესტრში, როდესაც აი კომპაქტური ობიექტების ფიზიკით ვიქნებით დაინტერესებული, იქ დავიწყებთ იმით, რითიც დავამთავრეთ ეს სემესტრი, ანუ ავიღებთ gravitაციული ველის განტოლებებს, ამ განტოლებებიდან გამოვიყვანთ ერთ-ერთ საინტერესო, ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ზუსტ ამოხსნას აინშტაინის განტოლებებისა, რომელიც ამავე დროს იყო ერთ-ერთი პირველი, მე მგონი, ზუსტი ამონახსნი, რომელიც იყო ნაპოვნი იმავე წელს, როცა გამოქვეყნდა აინშტაინის შრომა 1916 წელი იყო, თუ არ ვცდები, გერმანელმა ასტრონომმა და მათემატიკოსმა შვარცშილდმა მოახერხა ამ განტოლებების ამოხსნა, იპოვა ეგრეთ წოდებული შვარცშილდის მეტრიკა, რომელიც როგორც უკვე რამდენიმე 10 წლეულის შემდეგ აღმოჩნდა, აღწერდა შავ ხვრელებს, ხო? Და ესე შეიძლება ითქვას, რომ კაცობრიობამ შეიტყო შავი ხვრელების არსებობის შესახებ და შავი ხვრელები იქნება ჩვენი შემდეგი სემესტრის, ასე ვთქვათ, თავარი გმირი და ამიტომ ხო, ეს წინგველის ეს იქნება, ასე ვთქვათ, შემდეგი სემესტრის საგანი. კარგი, მამუკა, დღეს შეგვიძლია ამით დავასრულოთ, მე მგონი. Аба, კარგად იყავით, ნახვამდის. კარგად, კარგად ძანებოდით. კარგად.